მოგესალმებით, მე ირინა ტორონჯაძე ვარ, ეს არის გადაცემა Versus TV 36-ზე, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. დღეს ჩემი გადაცემის თემა არის ძალიან აქტუალური, ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა და შესაბამისად ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ბატონები გიორგი ცუცქირიძე, ეკონომისტი და დემურ გიორღელიძე, ანალიტიკოსი, პროფესორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და რადგან ეს ძალიან აქტუალური თემაა ყოველთვის, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო გააქტუალურდეს ფასების საკითხი, რა მოიმატა, რა გაიაფთა ევროპას ვედრებით, დიდი ამბიციებით არის წარმოდგენილი ჩვენი ხელისუფლება და შესაბამისად ეს იწვევს პროტესტს მოსახლეობის. მოდი გავშალოთ და თქვენი პროფესიონალიზმზე დაყრდნობით უფრო დეტალურად გავაცნოთ საზოგადოებას რა და როგორ. ბატონ გიორგი, თქვენით დავიწყებ. აი მე ეხლა მართალი გითხრათ, აქ მონაცემებში მიწერია, რომ მარტში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 10.7%-ითო და ეს ზრდა არ ჩუნდება, ჩვენ ვიხილეთ დებატებში ბატონი ირაკლი კობახიძე, ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ძალიან შემართებით საუბრობენ ეკონომიკურ ზრდაზე, თუმცა მეორეს მხრივ საზოგადოებაში და აი სოციალურ ქსელებში იქნება თუ ჩვენ ირგვლივ ტენდენცია არის და ადამიანები ამბობენ, რომ ჩვენ ჯიბეზე ამას ვერ ვგრძნობთ. მოდით აი თქვენ როგორც პროფესიონალი, რას გვეტყვით, რაში გამოიხატება ეს ეკონომიკური ზრდა და ადამიანები ვერ გრძნობენ და უმადურები არიან თუ რაღაც ხელისუფლებას ეშლება? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეხლა ეს სტატისტიკა რაც ქვეყნდება, მარტო საქსტატის შეფასება არ არის. ამას შემდეგ ეგ ვთქვათ, ფილტრში ატარებს მსოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი და მთელი რიგი პარამეტრებია, რომლითაც ითვლება. რაც შეეხება მოსახლეობას, ანუ ლაპარაკი რო ეს ესე არ არის, არის ცოტა უტრირება. ზუსტად ეგრეა, რომ არის მაღალი ზრდა მარტში 10.7, ეს ძალიან მაღალი ზრდა უნდა გითხრათ. იმაზე მაღალი ზრდა არის, ვიდრე შარშან იყო. ცალკეული თვეების მიხედვით რომ გადავთვალოთ და კვარტალში, პირველ კვარტალში, ანუ შარშანდელ პერიოდს რო შევადაროთ, ზრდა ეგრე ითვლება, გასულ პერიოდებს დარდება, არის დაახლოებით პირველ კვარტალში 9.1%. ეხლა ეს არის ძალიან მაღალი მაცვენებელი რეგიონშიც. რეგიონს მარტო ამიერკავკასიას არ ვგულისხმობ, ვგულისხმობ თურქეთსაც, რუსეთსაც, შუა აზიასაც, მსოფლიოშიც სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ზრდა და რაც ყველაზე საინტერესოა, იგივე ევროკავშირში, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი წამყვანი სავაჭრო პარტნიორი, ერთ-ერთი. არა, ზრდა კი არ არის პირიქით შენელებაა და რეცესიაში შედის ეკონომიკა. ანუ ევროკავშირსაც უსწრებთ. ევროკავშირში ამ წუთში რეცესია გამოიწვია სხვა ფაქტორებმა, სხვათა შორის. ეს არის გლობალური მიწოდების შოკი ქვია ამას, რაც ენერგეტიკის ფასებზეა დამოკიდებული, რუსეთ-უკრაინის ომი, მასში აქტიურმა ჩართულობამ, ევროკავშირში პირდაპირ არის ჩართული, არა მხოლოდ ფინანსურად, არამედ სხვა კომპონენტებითაც, სამხედრო კომპონენტებითაც და ენერგორესურსების გაძვირება აისახა პირდაპირ მათ ეკონომიკაზე. რო ახსნა, უფრო გასაგებად, ევროკავშირის ბატონმა დემურმაც იცის ეს ამბები, მაინც აქვს წარმოებლური ეკონომიკა, წარმოების ეკონომიკა აქვს და რო ძვირდება ეს ენერგომატარებლები, როგორც თვითღირებულება ძვირდება, იქნება სერიოზული პრობლემები და შეიქმნა კიდევაც და ამას ეკონომიკურ ასპექტში რო გადავიტანოთ, ქვია მიწოდების შოკი. მიწოდების შოკი რა არის, რომ ამ ომმა, ხო, და ჰორმუზის კრიზისი დაემატა ეხლა არ წავიდეთ ევროპაში და ევროპის სატკივარზე, საქართველოში რო ძვირდება ენერგომატარებლები, ძვირდება პროდუქცია, მათ შორის საწვრთლო პროდუქცია. ეს სად ევროპაში? მსოფლიოში. საქართველოში და ევროკავშირში აისახა ეს მათ ეკონომიკაზე. ძირითადი მიზეზი გითხარით ენერგეტიკული ფაქტორი იყო, რამაც გამოიწვია სერიოზული ეკონომიკური შენელება. უბრალოდ რეცესიაში შევიდა. რეცესია არის გარკვეულ პერიოდში რო ვარდნა, ერთ დღეში და ერთ თვეში კი არა. მინიმუმ 6 თვე, მაგალითად, ან 9 თვე, როცა ეკონომიკა მიდის, ან ორი კვარტალი, ეკონომიკა მიდის ვარდნისკენ, ანუ ის ზრდა აღარ აქვს, რაც წინა პერიოდში ქონდა. აი ჩვენთან საქართველოში რის ხარჯზე იზრდება და აქ ბატონო დემურ, თქვენც მინდა ჩაერთოთ, თქვენ დაასრულეთ. გეტყვით ეხლა დაგიმთავრებთ. კი ბატონო, რის ხარჯზე იზრდება? საქართველოში რო არის მაღალი ზრდა, ეს საერთოდ დაკავშირებული არის მთელ რიგ ფაქტორებთან. მათ შორის დამატებითი ღირებულების ფაქტორთან, პროდუქციის გამოშვების ფაქტორთან, რა პროდუქცია იწარმოება წინა პერიოდთან შედარებით და მომსახურება და ზოგადად დარგების ფაქტორთან, აი რომელი დარგი მოქმედებს ყველაზე უფრო მაღალ ზრდაზე. აი ჩვენთან რა იწარმოება? ერთ-ერთი ყველაზე. საინტერესო ის არის, რომ ადგილობრივი ექსპორტია გაზრდილი სხვათა შორის, თუ წინა პერიოდებში ექსპორტი იზრდებოდა, მაგრამ რეექსპორტის ხარჯზე იზრდებოდა. ჩვენთან ექსპორტია გაზრდილი. ექსპორტი არის ყველა ექსპორტი, რომელიც საქართველოდან გადის სხვა ქვეყნებში, გარდა ადგილობრივი წარმოებისა, გარდა აქ ნაწარმოები პროდუქციის. ადგილობრივი წარმოების ექსპორტი გაზრდილია, მათ შორის აგროსექტორში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საინფორმაციო ტექნოლოგიების კონტრიბუცია ეკონომიკურ ზრდაში არის მაღალი. ეს პოზიტიური ფაქტორები, რაც შემიძლია გითხრა. ადგილობრივი ექსპორტი კაი, იმიტომ არის ეს არის უცხოური ვალუტა მყარი და ეს არის დასაქმება. დასაქმება, რა თქმა უნდა, და მეორე ეს არის საინფორმაციო ტექნოლოგია, რომელსაც ყველაზე მაღალი დამატებული ღირებულება, ანუ ყველაზე მაღალი ხარისხი ეკონომიკურ პროდუქციაში და ეს უკვე არის არა მხოლოდ ექსპორტი ადგილობრივი წარმოების თვალსაზრისით, არამედ ეს არის ეკონომიკის, ეგრეთ ვთქვათ, უფრო მეტი დივერსიფიკაცია, ანუ ეკონომიკა იზრდება არა მხოლოდ ტრადიციული დარგების ხარჯზე. ვთქვათ, ტრადიციული დარგები რა არის? მეღვინეობა, მაგალითად, ითვლება აგროპროდუქციის ნაწილი ტრადიციულ ეკონომიკურ დარგებად, სექტორებად. არამედ ეს არის ახალი გლობალური ტენდენციის შემადგენელი. ანუ ეკონომიკა რო იზრდება, პროდუქციის გამოშვებიც იზრდება, მომსახურებაც იზრდება და რაც მთავარია, დასაქმება იზრდება. თქვენ რომ მკითხეთ როგორ იზრდებაო? დასაქმება იზრდება, იმიტომ რომ პატარა მაგალითს მოვიყვან. კომპანია, რომელსაც გუშინ ჰქონდა მილიონი შემოსავალი და ასაქმებდა 100 კაცს. თუ დღეს გაუხდება 1.5 მილიონი, მას აქვს საშუალება გაფართოვდეს, ახალი ფილიალი გახსნას, მაგრამ კომპანია მაინც საბოლოო ჯამში მუშაობს გაფართოებაზე. ეს თეორიულად გასაგებია. და ბუნებრივია ახალ ადამიანებს ასაქმებს და თუ საუბარია მოსახლეობა რატომ ვერ აღიქვამს, მე უნდა გითხრათ, რომ აი ეს სხვა თემაა. არა, ეს არის მთავარი თემა. მთავარი თემა არის თქვენ გისმენთ და განცდა მაქვს, რომ ერთ რამეზე, რეალობაში რომ ეკონომიკა რო იზრდება, ეს არის ფაქტი. ეკონომიკა რო სტრუქტურულადაც იზრდება. ეს ფაქტია. მე გითხარით, ფაქტია კი არა, რეალობაა. დასაქმებაც იზრდება. მე ციფრებს გეტყვით, სტატისტიკით. საშუალო ხელფასიც იზრდება სხვათა შორის. რამდენია საშუალო ხელფასი? ნუ საშუალო ხელფასი რო ავიღოთ, პრემიერმა თქვა 2400-ია. შედარებით დაახლოებით 23%-ით არის გაგრძელებული. 2400 ლარიაო? 2000 რო გადაცდა ის საშუალო ვიღაცას მაღალია, ვიღაცას დაბალია. 2000 როგორ გადაცდა, როგორ ითვლება მაშინ მე კითხვა მაქვს ეს საშუალო ხელფასი? ორი მეთოდი, ორივე მეთოდით გაიზარდა თუ გაიზარდა. კარგით, მოდით დაასრულეთ და ბატონი დემონი რო ჩავთვალოთ რა. ხო. აი მარტივად გეტყვით როგორ ითვლება. ერთი არის პირდაპირი მეთოდი, აი ვიღაცას აქვს ძალიან მაღალი, ვიღაცას დაბალი და ამათი მეორე არის წესს უნდა გამორიცხონ ყველაზე მაღალი. ცალკეული ჯგუფებით, ესე იგი, იწონება, როგორც მაღალი, ისე საშუალო, ისე დაბალი და იმის შეწონილი გამოდის. ორივე მიმართულებით გაზრდილია. ბატონო გიორგი, ნახეთ, ანუ დასაქმებულების საშუალო ხელფასს ითვლიან და რამდენი ადამიანია დაუსაქმებელი, ის არ გვინდა, არ დავთვალოთ, იმ სტატისტიკაში ის არ გვაინტერესებს. სიტყვაზე 100 კაცი თუა დასაქმებული საქართველოში, შეიძლება დასაქმებელი თქვენ რას ეძახით? ვისაც არა აქვს შემოსავალი. და რამდენი პროცენტია იცით სტატისტიკით? თქვენ მითხარით. ჰა? თქვენ მითხარით. რამდენი? თქვენ მითხარით. მე გეტყვით. დიახ. ოფიციალური სტატისტიკით უმუშევრობა საქართველოში ბოლო სამ წელიწადში არ გვინდა იმის იქით, არის შემცირებული 18%-დან 12.5%-მდე. ნუ მაღალია ეხლა, მე კი არ ვიძახი რომ დაბალია, ევროკავშირთან შედარებით მაღალია, მაგრამ ჩვენ რას ვადარებთ? დინამიკას და ტენდენციებს თუ დღეს რამდენი? დღეს მაინც მაღალია. ანუ ჩვენ არ უნდა ვთქვათ რომ დაბალია, ევროკავშირთან შედარებით არის მაღალი, იქ არის საშუალო 6.5%. მაგრამ ეს რაზეა დამოკიდებული? თუ მომავალ წლებში ეკონომიკა თქვენ ამბობთ გაიზრდება, დასაქმებაც გაიზრდება და უმუშევრობა პროგნოზ გეტყვით მე. 2028-30 წლებში ჩვენთან იქნება დაახლოებით 7-8%. ბატონ თემურ, არ ვიცი, კითხვა შემოგაშველოთ თუ პირდაპირ პასუხზე გადახვალთ. მე გულწრფელად მგონია რომ რეალობას აცდენილია ეს. მოდით ასე ვთქვათ, რა კი ჩვენ ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, მნიშვნელობა არ აქვს არანაირი, ვინ უჭერს ხელისუფლებას მხარს, ვინ არის ოპოზიცია. იმიტომ რომ ჩვენ პარტიული სტრუქტურის წარმომადგენლები არა ვართ, ამიტომ ჩვენ გვაინტერესებს ეკონომიკა როგორც მეცნიერება,. რომელიც გამოიყენება ქვეყნის ერთ-ერთ უმთავრეს, რომ იტყვიან, ინსტრუმენტად ყველა იმ მიზნის მისაღწევად, რომელიც უკავშირდება სახელმწიფოს მიზნებს. პირველ რიგში გლობალურად სოციალური მიზნების მიღწევისათვის. ამას ემსახურება, ხო სწორი? ეკონომიკა. თუ ჩვენ ვისაუბრებთ ყოველგვარი, ვთქვათ, იდეოლოგიების გარეშე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც საუბარია ეკონომიკის ზრდაზე, ჩვენ აქ ორი ფაქტორი გვაქვს. არის ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის გზა, ანუ მიმდინარე ფასებში და არის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა. როგორც წესი, სტაბილურ პერიოდში აღებულია საწყისი წელი და დღევანდელი მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა გადაყვანები იოლია მაჩვენებლებისა, უნდა შედარდეს, მაგალითად, სიტყვაზე ავიღოთ 2010 წელი, სიტყვაზე ვამბობ. ესე იგი, დღევანდელი რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა როგორია, ჩვენ შედარებული უნდა გვქონდეს სხვა სტაბილურ წელთან. გარდა ამისა, თუ ჩვენ მარტო მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას შევხედავთ, ეს მონაცემი არ არის. ეს ცუდი მონაცემია. იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში, როცა მთლიან შიდა პროდუქტს აცხადებენ, პარალელურად იქ რამდენიმე მონაცემი არის. პირველ რიგში, როგორია დასაქმება არასასოფლო სამეურნეო სექტორში. ჩვენ ვიხილავთ ერთ წელს, 6 თვეს, მნიშვნელობა არ აქვს. მეორე, როგორია კერძო სექტორში შემოსავლების ზრდა. როგორც ფირმებში კერძო, ისე შინამეურნეობებში, ანუ ოჯახებში, ხო? თუ ეს მონაცემები მთლიანი შიდა პროდუქტის მონაცემს არ ახლავს, თქვენ გაქვთ პრობლემა აღქმის. ფასადური სურათი უფრო ალბათ. შეიძლება ეს ზრდა იყოს, მაგრამ ეხლა შევხედოთ მეორენაირად. როგორ არის ბაზარი ორგანიზებული? როგორია ჰორიზონტალური ინტეგრაცია იმ ფირმებისა, რომელიც ქვეყანაში მოქმედებენ, ხო? რამდენად არსებობს ის ჯგუფები და ქართული გარემო ეს არის ძირითადად ოლიგოპოლიური ჯგუფები, ანუ 3, 4, 5 ძლიერი ჯგუფი, რომელიც ერთმანეთს ანგარიშს უწევს და ერთმანეთში ინაწილებენ. ოლიგოპოლიის არსი ის არის, რომ ერთმანეთში გაინაწილონ მოცულობა, იმიტომ რომ თბილისში ეხლა რამდენი ოლიგოპოლიური ჯგუფიც არის, ამაზე შემდეგ ვისაუბრებ, ხო? მათ არ შეუძლიათ ეხლა იმაზე მეტი რამე გაინაწილონ, ვიდრე თბილისს შეუძლია აღიქვას და აითვისოს, ხო? ამიტომ ამ ფარგლებში იციან როგორია დაახლოებით მათ პროდუქციაზე მოთხოვნა, ინაწილებენ, იმიტომ რომ ომი მათთვის არ არის სასურველი. ეხლა რაშია პრობლემა, რატომ არის ოლიგოპოლია და ქართული მთლიანად ეკონომიკური ბაზარი, ეს არის ოლიგოპოლიური ბაზარი და უფრო მეტი რამ, ოლიგოპოლია გადაზრდილია ოლიგარქიაში, იმიტომ რომ ყველა ეს დიდი ჯგუფი არის ხელისუფლების შემადგენელი ნაწილი. ეხლა აი ახლა ხან წიგნზე ვსაუბრობდით, თამაშების თეორია გამოვა სულ ცოტა ხანში, სადაც დეტალურად არის, ნუ ღრმა მათემატიკა ჭირდება ყველაფრის ანალიზს. ეხლა რო შევადაროთ ჩვენ რატომ არის საქართველოში ოლიგოპოლიური ბაზარის ძალიან საშიში და ის მაჩვენებელი, რომელიც ფორმალურად არის, მაგრამ ეს არის ოლიგოპოლიის კუთვნილება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ შემდეგ ხდება უკვე სახელმწიფო შესყიდვების მექანიზმით ისევ ამ ოლიგოპოლიურ ჯგუფებზე ამათი გადანაწილება ფაქტობრივად ხდება ქართული ეკონომიკური სივრცის მონოპოლიზაცია ოლიგოპოლიური და უფრო უარესი ოლიგარქიული ჯგუფების მიერ. ეხლა შევადაროთ ერთმანეთს. ყველა ვიცით რა არის მონოპოლია, ხო სწორი? ანუ ერთი გაბატონებული ჯგუფი. მონოპოლია არ ნიშნავს ერთ ფირმას, შეიძლება იყოს εν რაოდენობის ფირმა. როგორ ყალიბდება მონოპოლია? მონოპოლიაში მკაცრი ურთიერთობებია, ეფექტურია სხვათა შორის, ისევე როგორც ვთქვათ, თავისუფალი კონკურენცია. რატო? თქვენ გინაწილებენ შიგნით რაოდენობებს, თქვენ ვალდებული ხართ დანახარჯების ფუნქცია, ეგრეთ წოდებული ზღვრული დანახარჯების ფუნქცია, ანუ თქვენ რომ მოუმატოთ ერთი ერთეულით როგორია, ხომ? უნდა გქონდეთ საერთო მონოპოლურის, იმიტომ რომ მონოპოლია გადის მოგების მაქსიმუმზე და შენ მონოპოლიაში შემავალ ჯგუფს არ მოგცემენ, რომ დიდი დანახარჯები ქონდეს, იმიტომ რომ შენ ურტყამ საერთო მოგებას, ხომ? მონოპოლიური ჯგუფი საქართველოში არის ერთი-ორი. ნამდვილად მაგალითად აიღეთ ელექტროენერგია, მონოპოლია არის ფაქტიურად, არის წყლის სისტემა, რომელიც მონოპოლურია. როგორ შეიძლება მათთან არის ბუნებრივი მონოპოლია, არის შეიძლება ვიღაცამ აი რაღაც მოდი შევადაროთ ეს ოლიგო. ხო, ესე იგი, მაშინ ამას სჭირდება ანტიმონოპოლური რეგულაცია, წესიერი, გამართული შორიდან მთავარი მექანიზმების მეშვეობით. რა არის, მოდი საშიში რატოა საქართველოში მდგომარეობა, ეს ავხსნათ. მონოპოლია აკეთებს იმას, რომ უშვებს ცოტა პროდუქციას მაღალი ფასით, თუმცა თავის მოთხოვნის მრუდზე ზის, სხვაგან ვერ წავა, იმიტომ რომ ბევრი რო გამოუშვას, არა, მას არ აინტერესებს საზოგადოების ინტერესების დაკმაყოფილება, სოციალური ფუნქცია მისი საქმე არ არის. ის უშვებს თავის ბიზნეს ინტერესებს. ესე იგი, რომ შევადარო მე მონოპოლია და ოლიგოპოლია ერთად რას აკეთებს? მონოპოლია უფრო ცოტას უშვებს, მაგრამ დიდი ფასი აქვს. ოლიგოპოლიურ ჯგუფებს უფრო მეტი გამოშვება აქვთ, მაგრამ ფასი ამაზე ნაკლებია. მაგრამ ის, რასაც კონკურენტული გარემო ქვია, რისკენაც უნდა ისწრაფვოდეს ხელისუფლება, ის მომკვდარია საქართველოში იძულებით, რასაც ქვია კონკურენტული წონასწორობა, როდესაც არ არსებობს ჯგუფი, რომელსაც გააჩნია საბაზრო ძალაუფლება, რომ ფასზე იმოქმედოს. ესე უნდა ხდებოდეს? ასე უნდა. რატომ? როგორ შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას ან ნებისმიერ ქვეყანაში როგორ აკეთებს ხელისუფლება? ბაზარი არეგულირებს ყველაფერს, ამაზე დიდი სისულელე პროფესიული თვალსაზრისით არ არსებობს, იმიტომ რომ ჩემ წიგნში დამტკიცებულია ძალიან რთული ორი ნობელის ლაურეატი, რომ ორი თემა რომ დაჯილდოვდა ნობელის ლაურეატით, ეგრეთ წოდებული ეროუ-დებრეს თეორემა მაქვს დამტკიცებული, რომელმაც სმიტის ის უხილავი ხელი თეორიად აქცია და ყოველთვის 200 წელი დაჭირდა იმას, რომ შეიძლება თუ არა იყოს ის, რა არის უხილავი ხელი? უხილავი ხელი რომ გადმოვიტანოთ ეკონომიკურ ენაზე არის ის წონასწორული ფასები. რომ ბაზარი თავის თავს არეგულირებს ფაქტობრივად. აი სისულელეა, მაგრამ იმისთვის რომ ბაზარმა თავისი თავი არეგულიროს, არის უმკაცრესი შეზღუდვები, რომელიც რეალურად არ არსებობს, მაგრამ ეროუ-დებრეს თეორემის საინტერესო მთავარი მიგნება ის არის, რომ ეს პრინციპში შესაძლებელია თუ შენ ასეთ პირობებს შექმნი. ამიტომ აპრიორი იმაზე საუბარი, რომ ბაზარი თვითონ დაალაგებს, ძალიან დილეტანტურია. რაღაც ჯგუფი, რომელიც ესე იგი, ნახეთ, ფასებზე ზეგავლენას ახდენს. კონკურენტული წონასწორობა, ეს არის წონასწორული ფასები, ანუ უხილავი ხელს რასაც უწოდებს, თუმცა გითხრათ სიმართლე, სმიტი აქ აბსოლუტურად არა მეცნიერულად საუბრობს, მან მხატვრული მეტაფორა გამოიყენა, თუმცა არ დაასაბუთა რა არის ეს და არ დაასაბუთა ის თუ რა პირობებში შეიძლება რეალიზება. ეროუ და დებრემ ეს გააკეთეს უკვე მე-20 საუკუნეში, მაგრამ საქართველოში ამაზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ არსად ეს არ ისწავლება და ამიტომ გონიათ ისევ ადამ სმიტის ეკონომიკა მუშაობს. ეხლა ნახეთ, თუ აქ არავის ძალაუფლება არ აქვს იმოქმედოს ფასებზე კონკურენტულ წონასწორობაში და ყალიბდება ის, როდესაც გაცილებით დიდი რაოდენობის მოცულობის პროდუქცია იწარმოება და ყველაზე დაბალია ფასები. ესე იგი, როგორ ხდება ამ მართვა? თქვენ ფირმის სამეურნეო საქმიანობაში არ უნდა ჩაერიოთ, თუმცა დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომელმაც რაღაც სასაცილო კომისია შექმნა ფასებთან დაკავშირებით, ისეთი რაღაცები გააკეთა, რომელიც სამარცხვინოა წმინდა პროფესიული თვალსაზრისით. რაც აკეთებენ? არეგულირებენ, რომ ბაზარზე არ იყოს წილი დიდი. მაგალითად, შეერთებულ შტატებმა როცა დაალაგეს ის ველური კაპიტალიზმი, ეს იყო სადღაც 20-იანი, ის მე-20 საუკუნის დასაწყისში ანტიტრესტული კანონმდებლობით, მათ ბაზარი შეზღუდეს 13%-ით. თქვენ დაგშლიდნენ თუ თქვენ 13%-ზე მეტი, ან ირიბი, პრობლემა რაშია, იცით, ირიბი მტკიცებულებები საფუძველზე თქვენ დაგიმტკიცებდნენ და ფირმას გაგეყოფთ. საქართველოში ანტიმონოპოლური კანონმდებლობა ოლიგოპოლიურ ჯგუფებზეა მორგებული და ოლიგოპოლია, რაკი დომინირებულია საქართველოში, ის ახდენს ფასებზე იმათ აქვს ძალაუფლება. აი მე მაინტერესებს და ალბათ მაყურებელს, რატო აწყობს ხელისუფლებას ეს ოლიგოპოლია? ადვილი სამართავია მისთვის, მოგება აქვს თუ რა ხდება? დღევანდელ სიტუაციაში, მოდით ღიად ვისაუბროთ და დამალვა რა საჭიროა ეხლა. თვითონ ხელისუფლებაა ყველაფერ ამაში. იმიტომ რომ ბიზნეს ინტერესებში. რა თქმა უნდა, ბიზნეს ინტერესებში ნახეთ, სად ვინ რა მოწილია, ვინ რამდენი მილიონი მიიღო, დააკვირდით სტრუქტურას მილიონერებისა ქართულ რეალობაში. ნახეთ 47 მილიონერი, რომელიც პარლამენტში ზის, ხომ? ეს არის და ამ კომისიაშიც, ფასების შემსწავლელ კომისიაშიც უხვად ყოფილა წარმოდგენილი. ფასების კომისიაზე უბრალოდ რაც დაწერეთ სამარცხვინოა და მე გეტყვით რატომ არის სამარცხვინო. და მე ბატონმა გიორგისაც მინდა ვკითხო რას ფიქრობს. დავასრულებ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სურათი. ასეთია რეალობა. უნდოდა ეს ხელისუფლებას, არ უნდოდა, მან შექმნა და ყველაზე საშიში რაც არის. მიდის ტენდენცია ყველაფრის საკუთარ ხელში აღებისკენ, როდესაც ანტიმონოპოლური კანონმდებლობა ამას უნდა გრძალებდეს. მაგალითად, შენ მწარმოებელი თუ ხარ, მაგალითად, შენ გამყიდველი თუ ხარ, შენს ხელშია ყველაფერი. შენ ბუნებრივია ხდები იმ ძალაუფლების მფლობელი, რომელიც გავლენას ახდენს. ამიტომ მეუბნებიან, შენ სამედიცინო სფეროში თუ მოქმედებ, დაზღვევაც შენია. ხო. კლინიკაც შენია, აფთიაქის ქსელიც შენია. ეს არის სრული კატასტროფა. ეხლა ვინც განსაკუთრებით დაინტერესებულია და განსაკუთრებით დასავლური ორიენტაციის ზერელე წარმოდგენები აქვს, მე შევახსენებ ყველას კარლ პოპერს. ეს გენიალური ბრიტანელი მეცნიერი, ფილოსოფოსი, მას აქვს ძალიან მაგარი წიგნი დაწერილი, ეს ქვია თავისუფალი საზოგადოება და მისი მტრები. იქ ზუსტად ის ჩამოწერს იმ ოთხ ძალას, რომელიც საზოგადოებაში უნდა იყოს ურთიერთგამაწონასწორებელი. პოლიტიკური ხელისუფლება და მსხვილი სამეურნეო ფინანსური ჯგუფები თუ ერთად იკვრებიან, პოპერი პირდაპირ წერს, რომ ამ საზოგადოების განვითარება შეუძლებელია. რატომ? ისინი იღებენ თავიანთ ხელში უზარმაზარ ძალაუფლებას. უფრო მეტსაც გეტყვი. მე ჩემს მაგისტრანტებს რობაქიძის უნივერსიტეტში ნისკანენის ბიუროკრატიის თეორიასაც ვასწავლი, ერთ-ერთ ლექციად მიძღვნილია. ნისკანენმა გააკეთა რევოლუცია თავის დროზე, ის რეიგანის ადმინისტრაციაში მაღალი თანამდებობის იყო, ძალიან მაღალი დონის ეკონომისტია. მან თქვა, რომ ამერიკის მთავრობა არ მუშაობს საზოგადოებაზე. აბა ვიზე მუშაობს? და მან დაასაბუთა, რომ ამერიკის მთავრობა მუშაობს ძლიერ გავლენიანი ჯგუფების ინტერესების ფარგლებში. ძლიერი, აი იგივე იქ ბიზნეს ასოციაცია რომ აქვთ საქართველოში, ეს პრივილეგირებული ხალხი რო ვართ. დაახლოებით ის არის, მათთან ურთიერთობს პრემიერი, მას არ აინტერესებს ელიავას ბაზრობის ხალხი, არ არსებობს სხვა. ანუ ადამიანებთან, ადამიანის ინტერესები, ანუ მოსახლეობის არ არის გათვალისწინებული. დღის წესრიგში. კი ბატონო, მოდი დაგიბრუნდებით აუცილებლად ბატონო გიორგი, ჩავშლოთ და ეს ფასების შემსწავლელი კომისია ძალიან რეზონანსულია საზოგადოებაში. თქვენ როგორ აფასებთ? საერთოდ რა მიზნობრიობით შეიქმნა? შეასრულა თუ არა თავის ფუნქცია და აი ბოლო-ბოლო დასკვნა დაიდო და აი რა მოგვცა ამ დასკვნამ, თუ შეგიძლიათ რამეს. ეხლა ზოგადად ეს საკითხი არ არის ეგრე მარტივი, ცოტა უფრო რთული გასაშლელია, რატომ? იმიტომ რომ უნდა დავიწყოთ ფასების დამ რამ გამოიწვია, რამდენად იყო მონოპოლია, ანუ რა ფაქტორებიზე მოქმედებდა. სხვანაირად ჩვენ ვერ მივალთ უფრო ცხად შედეგამდე, მათ შორის ვერც კომისიის დასკვნის გაშიფვრამდე, ესე ვთქვათ. პირველი ფასების და განსაკუთრებით დაიწყო შარშან წლის მეორე ნახევარში და დაკავშირებული არის მიწოდების შოკი ქვია ამას, ანუ რაზე წეღანაც ვისაუბრე. როდესაც გლობალურ ბაზრებზე ხდება გარკვეული ჩაკეტვები, ესე ვთქვათ, ძვირდება ენერგომატარებლები, ლოჯისტიკა ძვირდება, ტრანსპორტი ძვირდება და პრობლემა ხდება სხვა მიმართულებით და შეიძლება გვალვა იყოს ან სხვა სტიქიური მოვლენა, რომელმაც მაგალითად ხორბალზე ან შაქარზე ან მსგავს პირველადი მოხმარების საქონელზე ფასები გაზარდოს. ეს მიწოდების შოკია. ამან ითამაშა დიდი როლი. აი იგივე FAO არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ირკვლევს ზუსტად ფასებს. FAO-ს სტატისტიკით შარშან საშუალო იყო 4.5%, საწუწათო ფასებზე ვსაუბრობ. და იყო პერიოდები, მაგალითად შარშან გაზაფხულზე, როცა 4.5-ც იყო და 7.5-ზე წავარდა. მატება? ნამატს იძახით 4.5%? საშუალო ფასი. ა ინფლაცია. ეს არის გაეროს კი ბატონო. ჯგუფია რა. ხო. Food Agreement Association ქვია ამას. ანუ სურსათის. კი ბატონო. კვების. წელს განსაკუთრებით ამ წლის დასაწყისში, აი თებერვლიდან მოყოლებული, როცა დაერთო უკვე ჰორმუზის, ანუ სპარსეთის ყურის კრიზისი, ფასები ავარდა აპრილში სასწაულად, აი შარშან ხო იყო 7.5 და 4.5, ავარდა დაახლოებით 9%-ზე და ეხლა რეალურად საშუალო წლიური რო აიღო, იგივე პირველი 4 თვის მიხედვით, საშუალო წლიური 6.5%-ზე მაღალია. ეს ძალიან მაღალი ზრდა არის. ეს ეხება საერთაშორისო. ეხლა რატო არის აქ პრობლემა? იმიტომ რომ ჩვენ რო ვიყოთ ადგილობრივი მწარმოებელი, ანუ პროდუქციის დიდი ნაწილი აქ იწარმოებოდეს და არ გვიწევდეს მიწოდება ბაზრისთვის, იმპორტის მიწოდება ქვია, და ჩვენ ვერ აკმაყოფილებ ბაზრის მოთხოვნას, სხვა პოზიცია იქნებოდა. აქედან გამომდინარე აისახა უფრო მტკივნეულად ჩვენთან ფასები და ინფლაციაც პირდაპირ არის კავშირში ეხლა უკვე ფასებთან იყო ამის შედეგი, ანუ ინფლაცია იყო არა პირდაპირ ვთქვათ მოხმარების შედეგი იმდენად, თუმცა მაღალი ზრდა როა, მოხმარებაც იზრდება და ამას შეიძლება გაზარდოს ფასები, ანუ რომ იცით ეს. მაგრამ აი ამ მიწოდების შოკმა, იმის გამო რომ იმპორტირებულია ჩვენი ეკონომიკა, ეს ცალკე პრობლემაა, ამ თქმა მინდა, სტრუქტურულად გამოიწვია ფასების მატება მთელ რიგ პროდუქციაზე. აი ამ გლობალურმა შოკმა. არათუ 4 და 6%-ით, არამედ თევზი მაგალითად 18%-ით გაძვირდა. მაგალითად ხორბალი გაძვირდა, ფქვილი გაძვირდა, რძის პროდუქტები გაძვირდა. ეს ზრდა იყო მაღალი 10, 11, 15%. ამან ბუნებრივია ზეგავლენა იქონია ადამიანთა განწყობაზე და ჯიბეზეც. იმიტომ რომ ადამიანი ბოლო-ბოლო რას უყურებს? შევიდა მაღაზიაში ნახა რომ გუშინ ღირდა ლარი და დღეს გახდა ლარნახევარი. აი ბატონო გიორგი, ზუსტად ეს კითხვა, მაგალითად ისევ თქვენ გაგაგრძელებიათ. კი ბატონო, გიპასუხებთ. რისი თქმა მინდა, იცი, აი მტკივნეულიაო თქვენ თვითონვე ამბობთ და ზუსტად ეს კითხვა აქვს საზოგადოებას, ხელისუფლებასთან, რომ თუ ერთის მხრივ რო ამბობ, რომ ეკონომიკური ზრდა გვაქვო, GDP გაიზარდაო, მთლიანი შიდა პროდუქტი, ხო? მაშინ რაღაცოა მტკივნეული თუნდაც ის ფასების და თუ გადასარევად ცხოვრობს ეს ხალხი ეკონომიკური ზრდა არის. თქვენ ცოტა ხო. მე მინდა რომ პატარა კორექტირას გაიკეთებთ. გამიკეთეთ, უბრალოდ მაყურებელს ეს აინტერესებს. ეკონომიკური ზრდა სხვათა შორის რო იცოდეთ მაღალი ფასები ზრდის. ხო. იმიტომ რომ მოხმარება იზრდება, ადამიანს რომ მეტი ფული უჩნდება. ჩემი კითხვა სხვა რამეშია. ფასებს რო ზრდის ეკონომიკური ზრდა, ამაში მოგყვებით. რატო არის მტკივნეული საშუალო სტატისტიკური მოქალაქისთვის ეს? თუ ჩვენი ეკონომიკური ზრდა მასზეც აისახება. შეიძლება ჩაგერთვებით. საქმე ის არის, რომ საქართველოს მთავრობას რომ პროფესიული ეკონომიკური პოლიტიკა ქონდეს, არადა უნდა ქონდეს, არ არის სავალდებულო პრემიერ-მინისტრი ან ვიცე-პრემიერი იყოს პროფესიონალი ეკონომისტები, მაგრამ მინისტრიც შეიძლება არ იყოს პროფესიონალი ეკონომისტი, თუმცა რატომ არ უნდა იყოს, მაგრამ ვთქვათ არ არის. მაგრამ სისტემა ისე უნდა იყოს აწყობილი, რომ აქ მუშაობდეს სწორედ ის პროფესიული ხედვები, რომელიც არ ექვემდებარება იდეოლოგიას. თქვენ, მე შევადარებდი ეკონომისტის საქმიანობას, როცა აშენებ საკუთარ სახლს, შენ შეგიძლია ზეწოლა გააკეთო არქიტექტორს. შენ ამნაირი გინდა, იმნაირი გინდა, მაგრამ შენ ხელსაც ვერ ახლევ და არ მოგისმენს კონსტრუქტორი. კონსტრუქტორი, რომელიც ამ შენობის სიმტკიცეს, სიხისტეს, იქ დინამიკურ დარტყმებზე, როგორიც იქნება მიწისძვრა, იმან შენი აზრი არ აინტერესებს. ასევეა ეკონომისტის, აბსოლუტურად არ მაინტერესებს ბიძინა ივანიშვილი რას ამბობს, ან კობახიძე რას ამბობს. მე მაინტერესებს შეხედულება, რომლის საფუძველზეც ისინი მოქმედებენ. ისინი რომ მოქმედებენ, თავისთავად არის კატასტროფული. და აი მთავარი რაც არის. სწორედ იმის გამო, რომ ხელისუფლების ხელშეწყობით ოლიგოპოლიური ჯგუფებია, მათ დაიჭირეს მომენტი, მათ არაფერი არ ზღუდავს, კანონი არ არის მათთვის დაწერილი და ისინი ზემოგებებზე გადიან, ბანკებს ნახეთ, მსოფლიოში არ არსებობს. მე და გიორგიმ ერთად გავაკეთეთ კვლევა ბანკებთან დაკავშირებით, რომელიც დაფინანსებული იყო და ცნობილ გერმანულ სამეცნიერო ჟურნალში დაიწერა ის სტატია. ეხლა არ დავიწყებთ იმაზე ლაპარაკს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რა უბედურებაც არის ის, რასაც ქართული საბანკო სისტემა ჰქვია, ხო? ესე იგი, პრობლემა არის ხელისუფლების პოლიტიკაში. აი ეხლა მე გეტყვით ასეთ რაიმეს. მე მახსოვს, რომ 6 ლიტრიანი ბაკურიანი ღირდა 2 ლარი ეწერა წითელი ფერით და ლარი და 80-ად გაძლევდნენ ესე. ეხლა რა ფასია? 2 ლარი 1 ლიტრიანი, ლიტრნანახევრიანი ბოთლი ღირს. რა ლოგისტიკურმა პრობლემებმა გაზარდა ეს? აიღეთ ის ხელისუფლების მიერ გამოყვანილი ფერმერები, ერთი თავხედი ფერმერი ნახეთ, შეძლებული ძალიან ფერმერი, რომელიც ბანკის სფეროდან არის წასული, სუბსიდიები და გრანტები მთავრობიდან არ მოკლებია, უსაშველო ფასები ადევს მის რძის პროდუქტებს, აი წერტი და რაღაცები რო გააკეთა იმ ვითომ ფერმერზე გეუბნებით და დღეს ესე იგი იმისთვის რომ ვალი გადაუხადოს მთავრობას, კარგია რომ შეზღუდვები კეთდება ყურძენზე და კარგია რომ ვენახებზე შეზღუდვები კეთდებაო, ხო? ესე იგი მთავარი არის ის, რაც ორმუზში მოხდა, მას აქვს გარკვეული გავლენა, იმიტომ რომ ორმუზის პრობლემა ახდენს ნავთობპროდუქტებზე გავლენას და ნავთობპროდუქტები მაგრამ ჩვენ რაღაც დიდი წაწარმო პროცესების ქვეყანა არა გვაქვს, სადაც აქ კონვეიერული სისტემით რაღაცი წარმა. უნდა გვქონდეს ეს წარმოება, თუ აი ალბათ ბოლოსკენ მივალთ აქ რა ხედვა აქვს საერთოდ ჩვენ ხელისუფლებას და კი ბატონო, დაასრულეთ და საქართველოს ხელისუფლება საქართველოში გადამამუშავებელი მრეწველობის განვითარებას არ დაუშვებს. არ დაუშვებს უბრალო მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს არაფრით არ აწყობს ოლიგოპოლიებს, რომლებიც სახელმწიფო შესყიდვებით გარბიან ჩინეთში და სხვაგან, ყიდულობენ ლარიან საქმეს 3 და 5 ლარად, მერე აფორმებენ ამან როგორც საჭიროა, მილიარდებზეა საუბარი სახელმწიფო შესყიდვები, ოლიგოპოლიის გარდა იქ ვერავინ ვერ მიდის. ბატონო, ჩაკეტილი სისტემა. ესე იგი, ხელისუფლებას არ აწყობს ქვეყნის განვითარება, იმიტომ რომ აქ პირადი სარგებელი. ამას ამბობთ. ეხლა აწყობს თუ არ აწყობს, მან ჯერ ერთი არ იცის როგორ უნდა განვითარდეს საზოგადოება. ან არ იცის, ან არ აწყობს. და ის რომ ახლა მეორენაირად რომ აწყობდეს, მაშინ პოლიტიკა და ეკონომიკური პოლიტიკა იქნებოდა აბსოლუტურად განსხვავებული. ეს იქნებოდა დასაქმებაზე ორიენტირებული ეკონომიკა. აი არისო დასაქმება ბატონო გიორგი იძახის. ესე არ დავიწყეთ. აი, როდესაც საქართველოს მე მართლა მაინტერესებს თქვენი არგუმენტაცია, იმიტომ თქვენ უფრო თემა როგორ არის ნახეთ, ძალიან მარტივი. ესე იგი, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ბევრ რამეზე. მათ შორის ხელისუფლება რამდენად სწორ პოლიტიკას ატარებს ან არ ატარებს, მაგრამ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რა გვაქვს და რა არის პრობლემა, რა არის გასაკეთებელი, ან რა შეიძლება გაკეთდეს უკეთესად. ეხლა თქვენ რომ თქვით მაღალი ზრდა, აი მარტივად აგიხსნით. მაღალი ზრდამ მოიტანა უფრო მაღალი შემოსავლები. ძალიან მარტივად, გასაგები რო იყოს. აი ეს ეს არის ვისთვის? 10 წლის წინ, დაახლოებით 10-12 წლის წინ არსებობს ესეთი ინდექსი, ინდიკატორი, აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებელი. ეს ნიშნავს, აი მინიმუმ 3.5 დოლარს რო ადამიანი მაქსიმუმ იმაზე მეტს რო ვერ მოიხმარს. აი აბსოლუტური სიღარიბე გააროს კვლევებია ესა და მსოფლიო ბანკის კვლევები, სხვათა შორის უფრო ობიექტური ვიდრე შეიძლება საქსტატის იყოს ჩვენ. უფრო სტანდარტულია. აი ამ კვლევებით იყო 30%. ეს რას ნიშნავს? გასაგები რო იყოს, ყოველი მესამე შიმშილის ზღვარს ქვეშ. ძალიან მაღალი. 30% ნიშნავს პირდაპირ რო გადამოვიტანოთ, ყოველი მესამე. დღეს, აი შარშანდელი მონაცემები, სანამ გაძვირდებოდა ეს პროდუქტები, უკვე შემცირდა დაახლოებით 9%-ამდე, 30-დან 9%-ამდე. ეს არის რომ თუ ყოველი მესამე შიმშილობდა, დღეს უკვე პირობითად ყოველი მეთერთმეტი ადამიანი შეიძლება იყოს. რის ხარჯზე შემცირდა საინტერესო? ეხლა ეს საიდან გამოვიდა და მაჩვენებლების მიხედვით. მაჩვენებლების, აი არა, მე გეტყვით, ხელფას არ ეხება მარტო. ეს არის ეგრეთ წოდებული დაბალშემოსავლიან ჯგუფებისთვის, სხვადასხვა სოციალური დახმარების პაკეტები, წამლების სუბსიდირება, ეს ყველაფერი ითვლება. მათ შორის ითვლება ფასების ინდექსით. იქნებ რაღაც მეთოდოლოგია გაიზარდა, შემცირდა კურსი, როგორც ზემოქმედებდა სავალუტო ამაზე. ეს არის ერთ-ერთი მაჩვენებელი. მეორე მაჩვენებელი, რომელიც აჩვენებს, რომ ქვეყანა წინ მიდის. ჩვენ პრობლემებს ცალკე განვიხილავთ. ეს არის მსყიდველობით უნარიანობის პარიტეტი ერთსულ მოსახლეში შემოსავალი. ანუ არა იმით მე რამდენი ლარად ვიყიდე, არამედ საერთაშორისო დოლარით მე რამდენი ყიდვის უნარი მაქვს სხვა ქვეყნებთან შედარებით. ეს მაგალითად თუ იყო იგივე 10 წლის წინ არ გვინდა, აი 5 წლის წინ ავიღოთ. ძალიან დაბალი მაჩვენებელი ქონდა დაახლოებით ერთსულ მოსახლეზე იყო, ნუ როგორ გითხრათ ეხლა, 18 000-მდე. დღეს გაზრდილია უკვე 33 000-მდე არის გაზრდილი ერთსულ მოსახლეზე. სამი პი ქვია, პი, მსყიდველობით უნარიანობის პარიტეტი. ანუ ბოლო სამ წელიწადშია დაახლოებით 36%-ით გაზრდილი. ანუ მარტო ეკონომიკა კი არ გაიზარდა რეალურად. მშპ, ვეღარ რო იყოს საუბარი. მარტო მშპ კი არ იზრდება ნომინალში, ან ციფრობრივად რეალურად. არამედ თვითონ ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი არა პირდაპირ რო გავყოთ მთლიანი მშპ მოსახლეობაზე, არამედ მისი მსყიდველობით, ანუ მისი ჯიბით. ეს რო გაიზარდა, მე შემიძლია სხვა ძალიან ბევრი ფაქტორი გითხრათ. იგივე თუ 3 წლის წინ, ან 4 წლის წინ ხელფასები, აი ჩემ ქვევით არის მაღაზია ნიკორა. ნიკორაში იყო 700-800 ლარი. დღეს გაზრდილია 1200-1500 ლარამდე. აბა როგორ არ არის შემოსავლები გაზრდილი? მე უკვე ციფრებში გადაგიყვანთ. მაგრამ ჩვენ თუ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ფასების ზრდა კიდე რამ გაააქტიურა გარდა გარე ფაქტორებისა. ამიტომ შეიქმნა ეს კომისია, სხვათა შორის პარლამენტში, რომ მთავრობამ ჩათვალა სხვადასხვა კვლევებით, რომ ფასები იყო ზომაზე მეტად გაზრდილი. ანუ კი გაიზარდა შემოტანილი იმპორტის ფასი, ვთქვათ 7%-ით, მაგრამ ფასები უფრო მეტ, ანუ ფასნაბათი იყო უფრო მაღალი. ახლა იყო მაღალი, მე პირდაპირ გეტყვით, არ გინდათ კომისია, სხვათა შორის, მე შეიძლება ვიყო კაი ექსპერტი ამ შემთხვევაში თქვენთვის, იყო გაზრდილი, მაგრამ მიზეზები რაც იწვევდა ფასების და არის ორი. ერთი არის საცალო ქსელები, ანუ საცალო ქსელში პროდუქციის შეტანის ფასი, ძალიან მაღალი მარჟა აქვს და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი, აი, რო შეგაქვს გარკვეულ ფასს იხდი, ესე ვთქვათ. მეორე არის ფულის დაბრუნების დრო. ანუ ქაშბექი. ეს რას ნიშნავს? მე რო შევიტანე, შენ რამ პერიოდში მიბრუნებ. ახლა მე გეტყვით რა შედარებაა, კაი და ცუდი რა არის. ევროკავშირში მაგალითად სწრაფად, ეგ ვთქვათ, ყოველდღიური მოხმარების საქონელზე, სწრაფად ფუჭებად საქონელზე, რძეზე, ბოსტნეულზე, კვერცხზე და ასე შემდეგ, არის 30 დღე მაქსიმუმ დაბრუნების დრო. უფრო ნაკლებ, ესე იგი, გაფუჭებად საქონელზე, პერიშირებული საქონელი ქვია, არის მაგალითად კონსერვზე, მაკარონზე და ასე შემდეგ, არის მაგალითად 60 დღე. აი თქვენი პროგნოზი მინდა, ან თქვენი შეფასება. საქართველოში რამდენი დღე იყო? იყო? აი საქართველოში ხო, აი რამდენ დღეში უბრუნებენ? აი საცალო ქსელებიო მე დემრიო. არ ვიცი, ერთი აი საქართველოში, როგორ გითხარი? როცა მოისურვებს ბატონი პერიშირებულ საქონელზე 30, მაქსიმუმ 60. არაფერი შენობს, ანუ მაკარონზე და ამ შემდეგ. საქართველოში იყო 90, ახლა 120-იც. როცა მოინდომებდა. ეხლა ნახეთ რა პრობლემაა, ნახეთ. მე რომ მცირე მეწარმე ვარ, ან საშუალო მეწარმე. მე რომ შენ მიგვიანებ ფულის დაბრუნებას. მე ხო საბრუნავი კაპიტალი მჭირდება. მე იძულებული ვარ მივიდე ბანკში რომ კრედიტი ავიღო და კიდევ უფრო მიძვირდება მე პროდუქცია. ნახეთ როგორი ჯაჭვია. კი ბატონო. მე რო დროზე ვიღებდი ამ ფულს, აღარ დამჭირდება ბანკში მისვლა, პროცენტის დამატება და ახალ პროდუქციას გამოუშვებ. აი ამ ჯაჭვმა შექმნა პრობლემა. და ეს და მეორე პრობლემა ნახეთ მოსახლეობაზე, ანუ თვითონ მომხმარებელზე. ხო, აი მოსახლეობაში აისახა, იმიტომ რომ გააძვირა ამან პროდუქცია. რო არ დამიბრუნეთ თქვენ ფული, მე იძულებული ვარ პროდუქცია დავადო ის. აბა ბანკის პროცენტი ის გადავიხადო. ანუ ფასნაბადში ჩაუდო. ამ 120 დღეში რას აკეთებს ის ნიკორა და ვიღაცა და სხვა კიდე. საცელო ქსელებზე მაქვს მე საუბარი. თვითონ იყენებს ამ ეხლა მეორე თემა. არ უბრუნებს. რატო შეიქმნა უკვე? აი დახლის ფასს ეძახიან რა. ესე იგი რო შეგაქვს პროდუქცია ხო დააწყო. ამაში იხდი გარკვეულ თანხას. ძალიან დიდ თანხას. ხო, ძალიან დიდ თანხას. ხშირად აი ამ მცირე საწარმოების და მეწარმეების საბრუნავი კაპიტალის 5%-საც კი ცდება. სხვადასხვა გათვლებით შეიძლება 10-იც იყოს. ეხლა ევროკავშირში როგორ არის? იქ არის ძალიან მკაცრი რეგულაციები, როგორც პირველ შემთხვევაში. იგი ხო გითხარით, სტანდარტული 30 და 60 დღე ვერ გახვალ იმ მე ჯარიმებია. მეორე, აი შეტანაზე, ამ შემთხვევაში შეტანის ფასი ვთქვათ. ევროკავშირში სხვა არის რო შეგაქვთ. რაღაც თანხას იხდი. იქ ჩვენთან რო შეგაქვს, არა მარტო მაღალ ფასს იხდი ევროკავშირთან შედარებით, არამედ სხვადასხვა აქციებს სხვა აწყობენ ეს მაღაზიები. მაგალითად დისკონტები რო ქვია, ფასდაკლების კვირეული და ასე შემდეგ. იმ ფასსაც შენ გაწერს. რაც ევროკავშირში წარმოუდგენელია. ეს ყველაფერი ევროკავშირში არის ხელშეკრულებაშია დაწერილი. რა ფასაც შეგაქვს? მაქსიმუმ რა ფასი შეიძლება დაედოს? ეს დარეგულირებულია. ამიტომ შეიქმნა ეს კომისია, რომ ეს იყო პრობლემა და თუ თქვენ უყურებდით ან თვალს ადევნებთ, მეც მაინტერესებდა. იქ ხო იყო ამ კომისიაზე ადამიანებს ხო იწვევდნენ. ტყუილად შეიქმნა, ვტყვი რატო შეიქმნა? ყველა პრობლემა ღიად ჩანს უკვე. კი ბატონო. ეს პრობლემა შეიძლება მეც არ ვიცოდი ბევრი და შეიძლება თქვენც არ იცოდით და ბევრმა შეიძლება არც არ იცოდა. ბატონო გიორგი, რა ამიტომ შეიქმნა ეს კომისია. მიზანი ეს იყო. ეხლა ის რომ მაპატია დემო ის რომ აქ შეიძლება იყოს მონოპოლიური ბაზარი, საერთოდ გეტყვით რომ არის პრობლემა. სამწუხაროდ პატარა ბაზრებზე როგორც ჩვენაირია და ნაკლები ესე ვთქვათ დემოკრატიული ისტორიების მქონე ქვეყნებზე. ჩვენ ხო არ ვართ ევროკავშირი და ევროპის ქვეყნები. და ხო არც გვინდა რომ აღმოსავლეთ ევროპაშიც იყო ამ მონოპოლიის სერიოზული პრობლემები, არა ბებერ ევროპაში. რუმინეთში, უნგრეთში, სხვათა შორის სლოვაკეთში სერიოზული პრობლემები იყო. იქაც იდგა ეს პრობლემა. ნახეთ რა გააკეთეს იმდენად წვავედ იდგა რუმინეთში, რომ ფასნამათზე მჭერი დააწესეს. ორი რამე გააკეთეს, ნახეთ. ესე იგი, რძეს ვერ გაყიდი 5 ლარზე მაღალი. სიტყვაზე ვთქვათ. პირდაპირ მჭერი იყო დაწესებული, რაც საქართველოში არ არის და არ გაკეთებულა და რატო არ გაკეთდა იმას გეტყვით კიდე. მაგრამ ამ მჭერმა დეფიციტი შექმნა და კიდევ უფრო დიდი პრობლემა. ანუ ეგეთი რადიკალური გადაწყვეტილებები, აი ვთქვათ, ფასზე ჭერი, მოკლევადიანში აქვს ეფექტი, მაგრამ გრძელვადიანში ის ქცელები, ჩვენ რომ მონოპოლიებს ვეძახით, ისეთი მამაძაღლები არიან წვალებში, რომ ისეთ პრობლემებს შეგიქმნიან, იგივე დეფიციტს, რომ მთავრობა შეიძლება ორი აგური დაჭირდეს ხელში. კი ბატონო. ეხლა კიდე ერთი ფაქტორი ნახეთ, მეორე პრობლემა. ეს გითხარით ჭერი. მეორე არის თვითონ ფასნამატის პრობლემა რამდენია ჩვენთან? აი ევროკავშირში როგორაა? ევროკავშირში მაქსიმუმ რაღაც პროდუქცია რო შედის, მე საბაჟოს არ ვიძახი, რო დისტრიბუტორს რო შეაქვს, დაახლოებით არის მარჟა რო ავიღოთ რა, 15-20%, მეტი არ არის. მაგრამ იყო დრო, იქაც იყო 40, 45, 50, ამიტომ მიიღო ევროკავშირმა, აი რეგულაციებია ძალიან მკაცრი, ჩვენთან რო ევროკავშირი მარტო ერთი მხრით გონიათ რა არის. უყურე ამ რეგულაციებმა გამოიწვია იქ ბაზრის დასტაბილიზირება პირველ და მეორე შემთხვევაში. აი ეს 15-20% ეხლა აქ რო დაადო, ეფექტი ექნება მოკლევადიან ისე, მაგრამ გრძელვადიანში აქაც გაჭედავს. რატომ? იმიტომ რომ ყველა ბაზარს აქვს მაინც თავის სპეციფიკა. მე გეუბნებით ევროკავშირზე, სადაც ძალიან დიდი გამოცდილება, ქსელების, ეგ ვთქვა, დისტრიბუცია აწყობილია, ამის გარდა ევროკავშირში არათუ აწყობილია, აი ეს. უკვე 30 წელია უმკაცრესი ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა. მაინც დადგა ეს პრობლემა, ნახეთ? იმის მიუხედავად, რომ უმკაცრესი ანტიმონოპოლიური, იცი რა ჯარიმებია? სასწაული, მაინც დადგა ეს პრობლემა. რატომაც აქვს და მე მესმის ადამიანებს პროტესტი, აი თუნდაც ამ კომისიის მიმართ, რომ ეს გასაგებია, რომ რაღაცა შეიძლება ამ კუთხით იყოს ლოგიკური, თუმცა აქ იყო ლაპარაკი რაღაც ბიზნესის დარეგულირებაზე და არ იყო რელევანტურობის გაცდა თვითონ მოსახლეობის მიმართ. ორი პროფანული რამე, ეხლა დეტალურად რო გავარჩიო, აბსოლუტურად უვარგისი, არაპროფესიული. მე არ ვიცი ვინ დაწერა ის, მაგრამ გეუბნებით, არ ვიცი ყავდათ ეკონომისტები ბრჭყალებში თუ არა. ხო, ორი სისულელე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ბაზარში ვერ ჩავერევით, რადგან ფასები შეიძლება გაიზარდოს. აბსოლუტურად სისულელეა და მეორე კიდე წავიკითხე ის, რომ ესე იგი თურმე ფირმებს ქონიათ მაღალი ოპერაციული დანახარჯები, ამიტომ ამის შემცირებისთვის უნდა ამოვარდეს ლოგიკურ ის ლოგისტიკურ ჯაჭვებში ვიღაცეები, ანუ ერთ ხელში უნდა გაერთიანდეს ეს თურმე ოპერაციული ხარჯები რა არის? რასაც თქვენ ფირმაში თქვენი საქმიანობისთვის ხო, ეგ საინტერესო თემაა, ოპერაციული ხარჯი. ოპერაციული ხარჯი, ანუ ლოგისტიკური ხარჯები, შიგა თქვენ ერთი და იგივე ფირმამ, ერთი და იგივე საქმით დაკავებულმა შეიძლება ერთს ქონდეს ძალიან დაბალი ოპერაციული ხარჯები და მეორეს ძალიან მაღალი. ეს დამოკიდებულია ცოდნაზე, მენეჯმენტზე, რამდენად ის გარკვეულია. ეს არის ეს მესამე პრობლემა. ეს ხელოვნება არის. კაი, ერთი კითხვა მაქვს. კაი, და გეტყვი, დავასრულებ ახლა. სანამ დემრვი და რო დაასრულებს, მერე პატარა ჩარტად მე გავაკეთებ. იმის ნაცვლად, რომ დასკვნაში დაეწერათ, რომ სარეგულირო არის ჰორიზონტალური ინტეგრაციის პრობლემა ქვეყანაში, რომ თქვენ იურიდიულ პირებს არ მისცეთ ისეთი კონსოლიდაციის საშუალებები, რომელიც მათ ხელში ძალაუფლებას, საბაზრო ძალაუფლება ნიშნავს იმოქმედო ბაზებს. ეხლა ნახეთ, კონკურენტული წონასწორობა სად იყო ყველაზე უფრო აბსოლუტურად ეს იყო აგრარული ბაზარი, პომიდორი, კიტრი და ასე შემდეგ. რატო? უამრავი მწარმოებელი ქვეყანაში, ისეთი მწარმოებელები, რომელსაც საბაზრო ძალაუფლება არ ქონდათ, ამიტომ იქ ხელი ისე ფასები ბუნებრივად ყალიბდება მოთხოვნასა და მიწოდებას შორის. რა გააკეთეს ხელისუფლების ხელში? შეიქმნა რაღაც უმახინჯესი აგროჰაბები. გლეხმა უნდა მიიტანოს იქ 40%-ამდე თუ 45%-ამდე დაღლზე დასადებად იმას თხოვენ პროცენტს. გამიგეთ ხო? ესე იგი წარმოგიდგენიათ თქვენ. ესე იგი იცი კი არა რომ 10 და 15 შენი რა არის? დადებ დაღლზე და გაიყევ. არა, ნახევარი წელში უჯდება. პომიდორი 12 ლარი ღირს. ანუ ამით ადგილობრივ წარმოებას აფერხებს, როგორც ვიღება არ ახალისებს. უპერსპექტივოს ხდის. მაგრამ აქ მეორე რამეა, რომელიც შენი ღბულად ამ დასკვნაში ჩანს. ნახეთ, შეერთებული შტატების მაგალითი რო ავიღოთ. მწარმოებელი და დახლი დაახლოებით 5 ხელი გადის. ანუ ამერიკაში ამ ეკონომიკურ ბრუნვაში ჩართულია საზოგადოების დიდი ნაწილი. იმიტომ იქ მაღალი კეთილდღეობა, იმიტომ კერძო სექტორში რომ უნდათ ხალხს მუშაობა და ძალიან ცოტა მსურველია სახელმწიფო სამსახურში რო წავიდეს, იმიტომ თავისუფალია თავის ორსართულიან სახლში ცხოვრობს, შემოსაზღვრულ თავის ეზოში, არავის არ უნდა კომუნალური ბინები და ასე. შენ ხელისუფლება გეუბნება, არა, ამას კი არ ახსენებს, რომ ჰორიზონტალური კონცენტრაცია ხდება და ძალაუფლების, თქვენ ძალაუფლების მქონე, თქვათ, იგივე სუპერმარკეტების ქსელს, რომელიც ერთმანეთში არეგულირებს ყველაფერს, ისევე როგორც მსხვილი სააფთიაქო წარმონაქმნები, ესენი ვინც არიან. ეს ავტომატურად ხდება. ამიტომ თუ ამას არ ეხები, ის ძალაუფლება, ის ფულის მფლობელია. ნისკანენი რას ამბობს, იცით? ხალხი არაორგანიზებულია, ამიტოა ყოველთვის დაჩაგრულიო. ეს ჯგუფი ორგანიზებულია, ფულს დებენ, ლობირება ხდება და უბრალო მაგალითი კიდე გეტყვით, შედარება რას ნიშნავს ლობირება. 10-მა უდიდესმა IT კომპანიამ ამერიკაში, ვაშინგტონში ოფიციალურად ბოლო 10 წლის განმავლობაში 500 მილიონი დოლარი შეიტანა ლობისტებს. ეხლა მითხარით მე თქვენ,. ეს ლამაზთვალებიანი ჩვენი მთავრობის წევრები და ეს ძალიან დიდ მოგებებზე გასული ოლიგოპოლიური ჯგუფები. აიღეთ თუ გინდათ ნავთობპროდუქტები, აიღეთ საფთიო ქოქსელი, აიღეთ საცალო ვაჭრობის მონოპოლი, აიღეთ იმპორტი მონოპოლიზირებული. აბა ერთი ხელისუფლებამ ერთხელ იმ დასკვაში ახსნენა, მთავარი საბაზრო დემოკრატიული ქვეყნისთვის არის რამდენად შეგიძლია იოლად შეხვიდე ბაზარზე და გამოხვიდე ბაზრიდან. ხო სწორი, ეს ძალიან მაგრად გაწერილი უნდა იყოს. აბა ერთი მოდი შევიდეთ მე და გიორგი მაგერ იცის ეს ყველაფერი, შევიდეთ ახლა ნავთობპროდუქტების ბაზარზე. ან შევიდეთ, რას გვიძამენ, დემპინგური ფასებით დაგვარჩევენ. აი ეს კომისია, რაზეც ყვება. ეს კომისია იმიტომაც იყო შექმნა გამართლებული, რომ ეს პრობლემები ამოვიდა ზედაპირი. მთავარი პრობლემა ნახეთ როგორ იყო, რაც ახლა საუბრობს, განავხცობ. ადგილობრივი პროდუქცია აღმოჩნდა გერის როლში. ესე იგი, თუ მე ვარ ქსელი, იმპორტიორიც მე ვარ ამ დროს, დისტრიბუტორიც მე ვარ, მე რაში მაწყობს კონკურენტის წარმოებული პროდუქცია. ამიტომ გძირავ ამათ, ისეთ ფასს ვუდებ, რომ ლარად რო შემოვა, გახდა ჩემი ფასი, ან იმაზე მაღალი. და შემომაქ იგივე 5 ლარად და მე შემომაქ ლარად, თქვათ, ჩემი პროდუქცია. იმდენ ხარჯს დაგიდებ, ანუ რომ შენი ფასი აიწიოს და ჩემი პროდუქცია გაიყიდოს. ეს ხო აღმოჩნდა ამ რა ქვია, ამ კომისიის ხდომებზე და კიდევ უფრო მეც გეტყვით მე. ამან ეს პრობლემა ამ კომისიამ გააშიშვლა. თუ პრობლემა არ გაშიშვლდა, ავადმყოფის მკურნალობიც არ იყოს. შენ ვერ გადაწყვიტ ამან პრობლემას. რაც შეეხება ნახეთ, კომისიის დასკვნა ცოტა რბილია, კი? უფრო ზომიერია. ბა შეიძლება მკაცრი დასკვნაც მიეღო. მაგრამ თემა არის რა, რომ პრობლემა, რომელიც წლების მანძილზე დაგროვდა, ეს პატარა მაღაზიები სად არის ხო გაქრა? ამ ქსელებმა არ შეჭამეს? ფაქტიურად რა მოხდა? ამ დიდმა ქსელებმა გადაყლაპეს ყველა, ვთქვათ, ალტერნატივული წერტილები, გაყიდვის წერტილები და რეალურად წავიდა მაღალი კონცენტრაციისკენ, რო იძახის. დემორი, მონოპოლიის ერთ ოლიგოპოლიის უფრო სწორედ ერთ-ერთი ელემენტი, მაღალი ეს პრობლემა ხო იდგა. მაგრამ ეს პრობლემა ხო გუშინ არ შეიქმნა, წლების მანძილზე იდგა ეს პრობლემა. ეხლა შენ რო ამას დაეტაკო, სწორი აღნიშნა კომისიის თავმჯდომარემ სხვათა შორის, 21% ამათი ამ ქსელების, ესე იგი, ზეგავლენა ეკონომიკაზე. ეს ქსელები, მე გითხარით რუმინეთში და უნგრეთში რა მოხდა და სლოვაკეთში. ისეთი პრობლემა ადგა, რომ გრძელვადიანში მთავრობა იძულებული გახდა უკან დაეხია. ამიტომ გამოსავალი ევროკავშირმა სხვა რამე ნახა. რო საუბრობს მაღალი საოპერაციო ხარჯი. მაღალი საოპერაციო ხარჯი ნიშნავს, რომ შენ მართვა არ იცი. შენ არ იცი დაგეგმა, ხო, საოპერაციო ხარჯი რა არის? ესე იგი, ზედმეტი ისეთი ხარჯები, რომელიც ოპერაციას არ ჭირდება, პირდაპირ ვთქვათ. აი გამოავლინა ამისთვის გააკეთეს სპეციალური ტრენინგები, გააკეთა კომისიამ. ტრენინგები გაუკეთეს სპეციალურად იგივე ფერმერებს, რომ კონკურენტული ყოფილიყო სხვა ქვეყნის ფერმერებთან, ჩაუტარეს ტრენინგები. ისეთი კი არა, აქ რო ჩაატარეს, ორი NGO რო ატარებდა და ვის უტარებდა კაცმა რო არ იცოდა, იყო წლიური მოხსენებები განსხვავებით ჩვენი NGO-ებისგან, საზოგადოებას ბარდებოდა. ჩვენსავით კი არ იყო დახურული გრანტი მივიღეთ და მერე არაფერი არ გავაკეთეთ. ამით მოახდინეს ბატონო. ორი მომენტი. საქართველოს ხელისუფლებების და არა ამისი არის კოოპერაციის სისტემის განადგურება ქვეყანაში. ევროპაში ომის შემდეგ კოოპერაციულმა საქმიანობამ რაიფაიზენ ბანკი რატომ შეიქმნა? მხოლოდ იმიტომ, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქციას და ფერმერს მომსახურეობა და შეასრულა თავისი ამოცანა, დადგა სოფლის მეურნეო ფეხზე, გაყიდეს. მერე ეს ბანკი გახდა კერძო. საქართველოში ამ ოლიგოპოლიურ ჯგუფებს საშინლად არ უნდათ კოოპერაციული. რას ნიშნავს კოოპერაცია? კოოპერაცია რითი განსხვავდება შპს-სგან? კოოპერაციის არც ის არის, რომ ჩვენ პატარა მიწიანი ვარ, დიდ მიწიანი ვარ, ერთად ვერთიანდებით, რესურსებს ვაერთიანებ და ბოლო მოგებაში მე მაქვს ჩემი წილი. პაის მიხედვით. ნახეთ, ქართული მე არ მიყვარს გლეხი გლეხი არ არსებობს საქართველოში, არსებობს ქართველი, რომელიც სოფელში ცხოვრობს და სოფლის მეურნეობაში არის დასაქმებული. ეს არის, ხო? ამიტომ მათ აი ეს გლეხის წარმოდგენა რო აქვთ, რომ ჩვენ გლეხები ვართო, ისინი ვერ მივიდნენ იქამდე და არ შეუწყო ხელი იგივე პროფესიონალებმა, რომ კოოპერაციაში გაერთიანებულიყვნენ. კოოპერაციები ისევე უზარმაზარ დარტყმას მიაყენებს ამ ოლიგოპოლიურ ჯგუფებს, იმიტომ რომ კოოპერაცია გადის საბოლოო პროდუქტზე. კახელმ მევენახეს 10 კაცს, რომ კარგი კონსულტანტი ქონდეს. ხარჯები რო არის მაღალი, იქ არ არის ნორმალური. არის ამ კოოპერაციის დეფორმაციის ბრალი. და მარტივად გეტყვით. წმინდა მოგებაო, ჩვენთანო მაღალი არ არისო, წმინდა მოგების მარჟა. ნუ ეს როგორ ითვლება? წმინდა მოგება უნდა გაყო რეალიზაციაზე, ანუ საბოლოო გაყიდვებს. წმინდა მოგების მარჟა აქ არის 7. ევროკავშირშიც იყო მაღალი წლების წინ, მაგრამ მე რო გითხარი, მთელი ამ ღონისძიების დირექტივების შედეგად დღეს უკვე არის 2.5. მაგრამ ახლა ნახე პარადოქსი რა არის. სამჯერ მეტი ევროკავშირზე, მაღალი არა გვაქვს, სამჯერ მეტი ევროკავშირზე. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, საოპერაციო ხარჯები რო ნორმალური ქონდეთ. ფასებს კი აღარ აწევდნენ ზევით. პირიქით, იმუშაებდნენ ეგრეთ წოდებულ მშვიდ ფასებზე. გიორგი, მაგ ფასების როგორი ლიბლულია ერთმანეთს. შეიძლება ეხლა სხვა საკითხზე უნდა გადავიდეთ. არის სწორედ არაპროფესიონალიზმის მე დაახლოებით ძალიან კარგად ვიცი. აბა სხვანაირად წარმოუდგენელია რა. ამ ოლიგოპოლიური ჯგუფის შიგა მენტალიტეტი, ანუ შიგა საფირმო კულტურა. მე გითხრათ, ეს არის საერთოდ არ არსებობს, აი მაგას გეუბნები. კიდე, ეს არის დაახლოებით საბჭოთა კომკავშირული აზროვნების ტოპ მენეჯერები. საბჭოთა მენეჯერები გვყავს რა მთავარი პრობლემა. ახალგაზრდა თაობა, მაგრამ კომკავშირლები თავიდან ბოლომდე ეს არის კლანური სისტემა. ერთ-ერთმა ოლიგოპოლიური ჯგუფის წარმომადგენელმა კიბეებით რო არ უსულიყო და თავის თანამშრომლებს სალამი არ ეთქვა, გარედან ლიფტი გაიკეთა მეორე სართულზე ასასვლელად. გამიგეთ? ეს არის უვიცობის შედეგი. არანაირი კონკურენცია არ აქვთ, რომ საუკეთესო კადრები აიყვანონ. ამ ხელისუფლების იმ არ ჭირდებათ არაფერში. მთავარი არის ეგრეთ წოდებული იმ ჟარგონზე ვიტყვი, достუპი ქონდეთ სახელმწიფო. არა, ლოიალიტი ქვია მაგას. მაგას ქვია ლოიალიტი. ხო. ეხლა ნახეთ რაშია მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა არის ის, რომ კომისიამ ცუდი რაღაცა მიანიშნა. ამიტომო ლოგისტიკურ ჯაჭვებში მონაწილეები უნდა ამოვარდესო და ამათ ხარ შენ ვინ მოგცა იმის უფლება, ეს უკვე სამეურნეო საქმიანობაში შენ რაქენი წრფივი პროგრამირების ამოცანა იცი, ოპტიმიზაციის ამოცანა დააყენე, უფრო შორს წადი დინამიკურ პროგრამირებაზე გადადი, არც იქ მონაწილე ეკონომისტმა წარმოდგენა არ იცი, როგორ მოახდინოს ეს ოპტიმალური. კარგი, ნახეთ რა შეიძლება. მოდი ეხლა ეს არის არაპროფესიონალიზმი. ძალიან ეკონომიკურ, ნახეთ. ეს პატარა ჩამართო, ჩამართო გაიკეთებ და ეხლა კითხვა უნდა ერთი წამი. თქვენ დააკვირდით ერთ რამეს. როცა პრემიერმა გააკეთა განცხადება მაღალ ფასებზე, აქ საუბარი რაზე იყო? ფასნამათზე, რაც ფაქტია, შემდეგ კომისიამ ფაქტიურად დაადასტურა ეს, უბრალოდ გადაწყვეტილებები შეარბილა, მილიონი მიზეზი შეიძლება ითქვას, უფრო სწორედ დაინდო. დაიდო ეს რიტეილ სისტემა. თქვენ ამ პერიოდში თუ უყურებდით მათი ასოციაციის განცხადებებს რაზე იყო, რომ მთავრობას ეს მოუვა, ის მოუვა, ეკონომიკას ეს მოუვა, ის მოუვა. საერთოდ არ იყო ლაპარაკი. შენ დალოცვილო, შენ თავზეც ილაპარაკე. რა შეიძლება უკეთესად გახდა, ბოლოს რო ნახეს, რომ არ გამოუვიდათ ეს ზეწოლა. ეხლა მოიგონეს ახალი ფოკუსი. იაფი სასურსათო კალათა. ნუ შენ დალოცვილო, თუ შეგელო, ეს კალათა გუშინ გაგეაფებია. ეხლა რა, ჩემ გამო აიაფებ? ეს ყველაფერი არის ხელოვნური. კიდე გეუბნებით. აი ხელისუფლებას მოისმენენ ამას, თუ არა ვინმე ეტყვით. თუ ხელისუფლება დისტანცირებას, პოპერი გეუბნება პირდაპირ, რომ არ გაიკარო ახლოს ბიზნესმენი გადაწყვეტილების მიღებისას და პოპერი გეუბნება იმ მეოთხე ძალაზე, რომელმაც უნდა ურტყას ამათ თავში, რომელსაც მედია ქვია, საინფორმაციო. დიახ, ეს ამბიციური ხალხია. წესით ჟურნალისტები ის ამბიციური მეოთხე ძალა, რატომაა მეოთხე ძალა? იმიტომ რომ მე შენ არ მოგცემ ერთად. მესამე ძალა ვინ არის? პარტიები, NGO-ები და ესე ისეთივე მტერი არიან დემოკრატიული საზოგადოებისა, როგორც ოლიგოპოლია. ისევე როგორც ხელისუფლება, რომელსაც გამკონტროლებელი არ ყავს. ეს სამი ერთმანეთს არ უნდა დააახლოვო. თუ ამ ორს ფულს და ძალაუფლებას ერთად, რაც საქართველოშია და ჟურნალისტი ემსახურება ყველაფერ რა, მას დაღუპულია ქვეყანა ისედაც დაღუპულია. მოდი მე ძალიან მინდა რომ დავბრუნდეთ საქართველოს მოსახლეობაზე, საშუალო სტატისტიკურ ადამიანზე, რომელიც უყურებს და ამას აღიქვამს, რაღაც ხელისუფლება ეკინკლავება ბიზნესს, რაღაცა მარჟები დავწიოთ და თვითონ მიდის და 10 ლარად ნახევარ კილო ხორცს ნამდვილად ვერ ყიდულობს, როგორც თქვა კობახიძემ, ხო? აი ეს არის შედეგი და ერთ წუთი, რა მაინტერესებს ბატონო დემო? თქვენ ეთანხმებით, აი ბატონმა გიორგმა თქვა, რომ ფასები შესყიდვის უნარიანობაო საქართველოს მოსახლეობასო, ხო, გაიზარდაო ყველაფერი, საშუალო ხელფასი გაიზარდაო. ერთი გაუხმაურებელი გამოკვლევის შედეგი, რომელიც ძალიან სერიოზულ დონეზე გაკეთდა, მთლად ქართული არ იყო. 9% საქართველოში ცხოვრობს და აი ახლა გიორგი რასაც ამბობს, ეს ეხება მხოლოდ ამ ხალხს. 5% ცხოვრობს ძალიან მაგრად. 9% ცხოვრობს კარგად. 81%, მოდი ცოტა ქუჩურად ვიტყვით, დედა აღარ ყავს უახლოესი 80 წლის განმავლობაში. ეს არის რასაც ნახეთ, 5% და 9%, რომელიც კონცენტრირებულია თბილისში, ეს არის დაახლოებით 300,000-დან 400,000 კაცამდე მთელ საქართველოში. 300,000, 400,000 კაცი არის ზუსტად კარგად. მერე მეორე, არის ერთი მაჩვენებელი, რომელიც საქართველოში უსაშინლესად ცუდია. ეს არის ჯინის ინდექსი. თუ შენ მეტ იდეალური არაფერია, მაგრამ საზოგადოების ცალკეული ჯგუფები მეტნაკლებად ეროვნულ შემოსავალში თანაბარი წილით უნდა იყვნენ, ხო სწორია? რასაც ახლა დემური ამბობს, ეს არის უკვე ამ ეკონომიკის პრობლემა მომავლისთვის. ამას ქვია ინკლუზიურობა ეკონომიკის. ანუ ჩართული არ ყავს ხალხი შექმნილ პროდუქტში. თქვენი წილი რა არის? ანუ თქვენ ხართ ჩართული ფერხულში, თუ ხართ ეს აინტერესებს მოსახლეობას. არ არის, ახლა გეტყვით. ინკლუზიურობა იდეალური იდეალური ხელისუფლება რაც აკეთებს. გიორგი, 20 გავყოთ ხუთ ჯგუფად ქართული სოციალური, მოდი ასე ვთქვათ. ხუთ ჯგუფად. თუ საზოგადოება არის სამართალზე აგებული და ხელისუფლება სამართლიან პოლიტიკას ატარებს, 20%-ს ხვდება დაახლოებით 20%, მეორე 20%-ს ხდება 20%, მესამე 20% და გამოდის იდეალური, აი სამკუთხედი რო ავიღოთ, ასე ბისექტრისა არის ასე. ეხლა ნახეთ საქართველოში. 20%-ს არაფერი, მეორე 20%-ს არაფერი, აი უსაშველოდ ცუდი, მესამე 20%-ს არაფერი, მეოთხე 20%-ს არაფერი. მაღალი სოციალური დიფერენციაცია. ანუ 80%-ზე. ანუ აი თქვენ რო თქვით, სიღარიბე კი აღარ არის იმდენად პრობლემა. აბსოლუტური სტრატიფიკაცია რასაც სოციალური მაღალი დიფერენციაცია კი ბატონო, რაც გინდათ ის და არ ქვით. არა, კიდე გეტყვით. ჩემს წიგნში არის ეროვს მაგალითი ამ ყველაფერზე როგორ არის. როდესაც ხდება საზოგადოებაში მაღალი დონის სტრატიფიკაცია, ანუ ჩვენ რაც გვაქვს ახლა საზოგადოების გარკვეულ ფენას სხვა დანარჩენი ფენა არაფერში არ ჭირდება. ანუ საზოგადოება დაიშალა და კავშირი ცალკეულ ჯგუფებს შორის არ არსებობს. იმ ზედაფენას, რომელიც იღებს 90% ეროვნული შემოსავლისა, არაფერში არ აინტერესებს დანარჩენ. ის 80%. ანუ 20%-ისთვის ვლაპარაკობთ ესე იგი, კი არა და მოდი 14%-ისთვის ვლაპარაკობ. არა, ცოტა შენ შეკუმშულია ახლა. არა, არა. 20. გეტყვით ახლა პრობლემა როგორ არ ადგას, მაგრამ შეიძლება იყოს ცოტა უფრო მეტი და რა გეტყვით რატომ. იმიტომ რომ ნახეთ, ურთიერთკავშირი მაინც არის ეკონომიკის გარკვეულ პარამეტრებს შორის. ხო, მე ვეთანხმები, რომ 5-7%-ია მაქსიმუმ მაღალშემოსავლიანი. აი მე ვიძახი დივიდენდებს რო იღებენ და ნუ წელიწადში დავარქვათ ახლა მაღალშემოსავლიანი. ხო, ნუ ახლა 47 მილიონერი რო პარლამენტში იზის, ესე იგი რომელ პოლიტიკაზე ლაპარაკობს? არიან ადამიანები, ხო ვისად, ცუდი კი არ არის რო იყოს. ძალიანაც კარგია. მაგრამ თემა რა არის? აი ეს შუალედი, საშუალო ფენა ქვია. არ არსებობს. ევროკავშირში როგორ არ არსებობს, არსებობს, უფრო მეტი უნდა იყოს. თქვენ ყველაფერს აქორობთ, მაგრამ არსებობს. აგერ თქვენ ამბობთ 80%. არა, 9-ც არის ცოტა მეტიც არის. თემა რა არის ნახეთ. რა ქმნის ამ საშუალო ფენას? ქმნის უფრო მაღალი დასაქმება და არა მხოლოდ დასაქმება. მცირე და საშუალო ბიზნესი, როგორც მესაკუთრე. ის არის დასაქმების შენ თუ არ შეუშვი ეს მცირე და საშუალო ბიზნესი, ოჯახები ქმნიან. არა 10 ოჯახი, არამედ 1000 ოჯახი. ეს არის პრობლემა დღეს ეკონომიკის, აი იმაზეც ვისაუბრებთ. ის კი არ არის როგორც აი ნახეთ რა შეერთებული შტატები რო აიღოთ, სხვა განვითარებული ქვეყანა, დასაქმების მთავარი წყარო არის მცირე და საშუალო ბიზნესი. ეს მთელ მსოფლიოში ასეა. რეალობა. მაგრამ მცირე და საშუალო ბიზნესი არა მხოლოდ ვაჭრობა. ჩვენ ყველა მცირე და საშუალო რა თქმა უნდა, წარმოება და კარტოფილი შემოაქვს, ფორთოხალი. ყველა ითვლება მცირე და არა. წარმოებული. ეხა ცოტა პოლიტიკური, აი ცოტა პოლიტიკური კითხვაც რო დავსვათ რა, აი ბატონი, აი ირაკლი კობახიძე, როცა თქვა, არ ვიცი მე სწორად აღვიქვი თუ არა, მე ესე აღვიქვი, თქვენ შემისწორეთ ან თქვენი აზრი მითხარით, რომ დებატებში თქვა, რომ ეხა ეს ფასების მომატებაო, იმიტომ აღიქმება ესე მტკივნეულადო, რომ საქართველოში 350,000 ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს მიღმაო. ეს ესე რო არ იყოსო, მაშინ კი აღარ აღვიქვამდითო ასე მტკივნეულადო და ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მდიდრები რო მე გიპასუხე, როცა ეკონომიკა იზრდება და მოხმარება იზრდება, ნახეთ, მოხმარება იზრდება. ეს მოქმედებს ფასებზე. ეკონომიკა არ იზრდება მარტო ჰაერზე. ესე იგი ვიღაცები უფრო მერც მოიხმარენ. ეს სწორია. ვისთვის ეს სწორია ეკონომიკურად ლოგიკაა. ნახეთ, ჩვენთვის მედიას წესით უნდა აინტერესებდეს და საზოგადოებას, რომ საშუალო სტატისტიკური ადამიანი ცხოვრობდეს უკეთესად და არა ის მარტო 5% და 7%. ამაზე ვსაუბრობთ. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც აუცილებლად უნდა გათვალისწინება. რა კი ძალაუფლება ინსტიტუციონალიზებულია, მოდი ვთქვათ, არაფორმალური გზით, ფორმალური გზით მნიშვნელობა არ არის. აქ არის ბაზარზე რეალურად ძალის მქონე ხალხი, რომელიც ქმნის. როდის შეიძლება ბაზარზე ზემოქმედება? ესეც ძალიან მკაცრი მათემატიკური იმით გამოდის. თუ ბაზრის ნახევარს არ აკონტროლებს ჯგუფი, ის ვერ მოახდენს ბაზარზე ფასებზე გავლენას. ეხლა ნახეთ, ოლიგოპოლია, ვთქვათ, ნავთობპროდუქტების ვაჭრობაში, ნახეთ ფარმაცევტიკაში, ნახეთ სამედიცინო სფეროში. მთავარ თემას მე დაგიბრუნებ ეხლა. ნახეთ თქვენ კითხვებზე. დიახ. ყველგან აი რაზეც ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, რატო შეიქმნა ესეთი მახინჯი, დეფორმირებული ბაზარი, ხო, მოთხოვნა მიწოდების ორივე დეფორმირებულია, მოთხოვნას და მიწოდება. რატომ ნახეთ? იმის მაგივრად, რომ ამ პრობლემებზე საუბრობდეს პოლიტიკური კლასი, მე ხელისუფლებაზე არა მაქვს ლაპარაკი. ხელისუფლება შეიძლება თავისას უბერავდეს. ეს არის საუბარი ოპოზიციაზე, რომელიც გარდა ქუჩაში სირბილის და ყვირილის და დეგენერატიზაციის პირდაპირ ვიტყვი, ამას სხვა არაფერი არ ქვია. საერთოდ ეს წლები გავიგე რომ გაგიყალბეს, კაი, აგაშენა ღმერთმა, 66 მანდატი ხარ, მაშინ დაუწერე მე. შენ ტრიბუნა სადა გაქვს ქუჩაში? ტრიბუნა არის პარლამენტში. რაზე უნდა ილაპარაკო? აი ამ თემებზე. მაგრამ ოპოზიცია იმიტომაც არ ლაპარაკობს ამ თემებზე, რომ მონოპოლიებს რო ვაბრალებთ ხელისუფლებას, გამოთვალოთ ვინ არის რიტეილების პრეზიდენტი, ვინ არიან იქით მხარეს. ყველა არის ოპოზიციის დაფინანსებელი. ერთი წუთი ბატონი დემური ამბობს ხელისუფლებაო, თქვენ ოპოზიცია, ანუ ერთად არიან? ერთად არიან. ივაჩქონია ვინ არის? ვინ არის და გვარამიას ის არის მარჯვენა ხელი და ფინანსისტი. ო, მაგას ვიძახი, ოპოზიციას არ აწყობს და საზოგადოება როდის ვითარდება, როცა პოლიტიკური კლასი რაც არის მოთხოვნა ხალხიდან, ამ მოთხოვნას ზევით აიტანს. ნახეთ, ახლა თქვენ გააკეთეთ საქმე, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, არა ხელისუფლება კაია ან ცუდია, არა ოპოზიცია, ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემაზე. ეს პრობლემა ტელევიზიებში პირველ თემად უნდა იყოს წამოწეული, განსაკუთრებით საზოგადოებრივ მაუწყებელში. თქვენ მადლობა, იმიტომ რომ ხელისუფლების პროფესიულ დონეზე ამოდება ფარდაგს ქვემოთ. პროფესიული საქმეა, მეტი არაფერი. მაგრამ საუბარი პროფესიულ თემებზე არ მიდის. გეუბნება კაცი საშუალო ხელფასი 2400-იო. სად კაცო? გასაგებია რატო? საქართველოს ბანკის და TBC-ის ბანკის მენეჯმენტი ნახეთ თქვენ რამხელა ხელფასია მერე. არა, საშუალო მედიანათი ნაკლებია, მაგრამ საშუალო არ არის 2400. მაგრამ არ ითვლიან, მაგრამ საშუალო ხელფასი გამოვახ 2 1600 რაღაცაა. 2 მილიონს მიმატებული. გაზრდილია იგივე საშუალო მედიანათი. 1000, 1500. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. თქვენ რო ნიკო რა პრობლემა საქართველოში არის არა იმდენად ხელისუფლებაში, რამდენადაც თვითონ პოლიტიკურ კლასში. პოლიტიკური კლასი, მომისმინე, ხალხი არ გამოდის კი არა. არც პოლიტიკური კლასი, ოპოზიცია პირობითად არ ახმოვანებს ხალხის მოთხოვნას. რო უარგისი ოპოზიცია იყოს, იმიტომაც არ გამოდის ის ხალხი. ხელისუფლებას პასუხისმგებლობას. ნახეთ, მე შემიძლია ერთი რამეში აბა ეს საკითხები ვინ უნდა ნახეთ, პარლამენტში ვინ უნდა დააყენოს? ვინ უნდა გადაჭრას? აი გეტყვით რა. არ შევიდნენ იმ პარლამენტში. ერთი თქვენ ამბობთ რომ ოპოზიცია არ გვისვამს ამ საკითხებზე, ჩვენ რატომ მოვაგვაროთო ეს პოზიცია აქვს ხელისუფლებას? ხელისუფლებაში ყველაფერი საქართველოში მხოლოდ ხელისუფლების ბრალია. პასუხისმგებლობაა რაც შეეხება პარლამენტს, რაც თქვა ოპოზიციის საქციელი, მაგრამ დააკვირდით ბიძინამ რა თქვა, შვა უნდა გაიკრიფოსო და მე ვარო ხელთუქმნელიო და სხვა დანარჩენი თუ არა და ესენი მოვლენო, ხო? პოლიტიკური დანაშაული იყო. მე პარლამენტარი ვიყავი, კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის ლიდერი. პარლამენტის ტრიბუნა არის უზარმაზარი ტრიბუნა. ამაზე მძლავრი ტრიბუნა ხელისუფლებაზე ზემოქმედებისთვის აგროპროდუქციაზე თქვენ რო უყურებდეთ, დებატები მიდის ფაქტურად ყოველდღე. მე მაინტერესებს ოპოზიცია რა თემაზე დებატობს. არ დებატობს. აი მაინტერესებს თქვენ მითხარით, სამი თემა მითხარით. გეთანხმებით, ოპოზიცია არის ძალიან უსუსურად წარმოდგენილი, ოღონდ ეს ჩემთვის არანაირად არ ახალისებს და ქულებს არ მატებს ხელისუფლებას, იმიტომ ხელისუფლებას თავის საქმეა გასაკეთებელი. თვითონ არის პრობლემა, იმიტომ რომ ოპოზიცია ყოველთვის არის ხელისუფლების ნაწილი. მოდით კიდევ ერთი კლასიკური დემოკრატიული წარმოდგენა გავშიფროთ თავიდან ბოლომდე. ხელისუფლება, ოპოზიცია. ეს ფაქტიურად არის, თუ დალაგებულ ქვეყანაზე ვსაუბრობთ, ხელისუფლების შემადგენელი ნაწილი. რა ფუნქცია აკისრია ოპოზიციას? თუ სოციალურ პოლიტიკას ამას ვერ წაიყვანს კარგად ხელისუფლება და გაჩნდება პრობლემა, ქუჩაში რომ ხალხი არ გამოვიდეს, ოპოზიცია ანაცვლებს მას. ნახეთ რა ბრწყინვალედ არის აგებული. კარგად ყვები, მაგრამ ერთ რამეში არ დაგეთანხმები. ნახეთ ხელისუფლებას მაგას იცით რა არა, თამაშის წესია. ნუ მარტივად გეტყვით ალტერნატიული. მაშინ არა გაქვს შენ დემოკრატია. ოპოზიციის პრობლემა კი არ არის. ოპოზიცია ხელისუფლება, რასაც ელმერი ყვება, ეს არის კლასიკური თეორიით. მე გეტყვი რეალისტური რაც ხდება, ანუ დამახინჯებული პოლიტიკური სივრცით. რეალურად ოპოზიცია არის ძალაუფლების ანტაგონიზმი. ანუ ის ძალაუფლების ანტაგონისტია ხელისუფლების. ის კი არ არის ელმერის თემით, რომ ოპოზიცია არის იგივე ხელისუფლება, რომელიც იგივე თემებზე უნდა მსჯელობდეს, რომელზეც ხელისუფლება არ არის ანტაგონიზმი არის. ანუ რა აინტერესებთ? შენ წადი მე მოვალ. ანუ მე იმას კი არ ამბობს, რომ მე სანამ მოვალ ხალხს ვკითხავ, ხალხს რა აინტერესებს? ჯერ კი მოსულები იყვნენ და ეს ქმნის იმას, რომ ხელისუფლება უკვე სპეკულირებს 13 წელი ამაზე, რომ მე თუ არ ვიქნები, მოვა ეს და მიამიტი ხალხი მოტყუებული იქნება. და ქვეყანა არ ვითარდება და ჩვეულებრივი ადამიანის, დიახ, უკან მიდის. უკან მიდის. დემოგრაფია ნადგურდება. ემიგრაცია რაღაცა. დემოგრაფია კიდე გეუბნებით, მინდა ყველა გონიერმა ადამიანმა გაიაზროს, საქართველოს მოქალაქე ქალებს შორის ფეხმძიმე ქალები ეთნიკურად ქართველი არის 28%. 200,000 კაცზე ნაკლები არ გადის საქართველოდან ქართველი ქვეყნიდან. მითხარით რა რესურსის ქვეყანა ჩვენა ვართ? აი სამი თემაა: დემოგრაფია, მიგრაცია და ეს ევროკავშირში არის პრობლემები. იმიგრაცია. დემოგრაფია ევროკავშირში დგას. ეს ძალიან კარგია ხომ ევროკავშირში თუ არის ამოვისურვეთ. შეხედეთ რა. ნარკომანია. მე კითხვა მაქვს. რომელ დებატში, რომელ სტუდიაში მე ხა გადავალ იქით მხარეს, არ მინდა. ნეიტრალურში თუ ოპოზიციურში ეს თემები აქვთ, არც ერთში. აქედან არა, ნუ ცალკეულ სტუდიებში რო არის ეს არ ცვლის პოზიციას, რატომ? იმიტომ რომ ეს რიგში არ დააყენა პოლიტიკა, ვისაც უნდა ქონოდა,. სპეციალურად არ შევიდნენ იმ პარლამენტში, არა მხოლოდ თავიანთი პატრონების გულის საამებლად. სპეციალურად არ შევიდნენ, რომ ეს თემები აწიონ. იმიტომ რომ შედა ვცდილობ, მიგრაცია არ გაინტერესებს. ოპოზიცია ახლა ისეთი დემოგრაფია არ გაინტერესებს, ნარკომანია არ დასაქმება არ გაინტერესებს. მე კითხვა მაგ. ამიტომ ვთქვი მე, რომ ეს არის ძალაუფლების ანტაგონიზმი. შენ წადი მე მოვალ. ეხლა პროფესიულ არ არის ეს ოპოზიცია. ოპოზიციას შეუძლია პოლიტიკურად ფეხბგეშ გაიდოს ეს უსუსური ხელისუფლება, იმიტომ რომ იმდენი დასარტყმელი აქვს, იმდენი შეცდომები აქვს ყოველდღიური, მათ შორის თუ გნებავთ მის უშუალო საქმიანობაში. ამას უნდა, აი როგორც კალათბურთშია პრესინგი, ხო? ერთი ერთზე აყვანა უნდა და ოპოზიცია პრესინგში უნდა აქცევდეს. ალიანსი რო შექმნეს, ალიანსი რა არის? შენ წადი, ჩვენ მოვალ. ერთი არა, ჩვენ. აი ნახეთ ვინა ვართ. ეგ არის მოდი, აი უკვე შეჯამებისკენ რო წავიდეთ, აი მოდი იდეალური ან ოპტიმალური ვარიანტი ავირჩიოთ და თქვენ თითოეულს ხედვა მითხარით და არა, ნახეთ სხვა რამეს ვკითხულობ. სინამდვილეში დღეს საქართველოს მოქალაქეს რა აინტერესებს? რატო არის მთელი სოფლები და რეგიონები ჩამოსული თბილისში? არ დაედგომებათ თავის რეგიონებში, არაფერი არ ხდება არსად. მთელი ახალგაზრდობა ჩამოსულია და რას აკეთებენ? ყიდულობენ სესხებით მანქანებს, რომ იტაქსაონ. ამ მოდელმაო გადაგვარჩინა, ცოტა გაგვატანინა თავი, ზოგი პრობლემებში გადავარ და აი ასე დღეში რო არის ქვეყანა, ამას რა ეშველება, რა ხედვა უნდა? ამას ეშველება მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში, ამას უნდა სახელმწიფო პოლიტიკა. ეს გაწერილია, რა უნდა გაკეთდეს ყველაფერი. რატომ ჩამოდის ხალხი თბილისში? ეს არის ამას სხვანაირად პროფესიულ ენაზე ქვია არჩევანი ფეხით. იმ გაპარტახებულ რეგიონებში, ფაქტიურად ფანტასტიკურ ქართულ რეგიონებში, სადაც უნდა ყვაოდეს ყველაფერი, არსებობისთვის უსაშველოდ წირი ნიშებია. ადამიანები მოდიან, თბილისი მაინც დიდია. რა თქმა უნდა, ეს ქმნის უზარმაზარ ეკონომიკურ პრობლემას, როდესაც რესურსები, მათ შორის ადამიანური რესურსები არ არის ალოკაცია გაკეთებული, ანუ განთავსებული დროსა და სივრცეში არ არის იმ ამოცანების შესაბამისად, რომელიც ქვეყნის განვითარებისთვის იქნებოდა საჭირო. არაეფექტური კონცენტრაცია ყველაფრისა თბილისში, ირგვლივ არაეფექტური და დეპრესიული რეგიონები, ნახეთ იმერეთი, მე ახლა მეექვსე თაობაში იმერელი ვარ და რა ხდება იმერეთში? ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი ფაქტიურად ნაცარიელდა, სხვაგანაც ასეა, ამიტომ რა არის, იცით, ხელისუფლების ერთადერთი მიზანი შეიძლება იყოს ეტაპობრივად ქვეყნის განვითარება და ამ რესურსის, ამაზე დიდი რესურსი საქართველოს არ აქვს. ადამიანი, მისი ადამიანი არის მისი ყველაზე დიდი რესურსი, მაგრამ ამ ადამიანს თუ არ ჩააყენებ იმ პირობებში, რომ თავისი თავიდან ამოხტეს, სტიმულები გაუჩინო, რომ იშრომოს და კეთილდღეობას მიაღწიოს და შენ ამაში არ შეუწყობ ხელს, ამიტომ უნდა თამაშის საერთო წესები, არა ოლიგოპოლიერები, არა სიმახინჯეები. ამ ოლიგოპოლიებს მამათმთავრებს ძალიან მაგარ ფულიან ხალხს თბილისში პირდაპირ მივმართავ. თქვენ შვილებს საფრთხეს უქმნით. თქვენ რა გონიათ, ესე იგი ქვეყანა იქნება ამ მდგომარეობაში და თქვენ თქვენი ოჯახებით ბედნიერები იქნებით? არა, ხვალ მოგადგებიან. გარანტირებულად მოგადგებიან. ამიტომ დასავლეთში მიხვდნენ იმას, რომ თუ საზოგადოების კეთილდღეობა მაღალი დონის არ იყოს, მათაც არ ექნებათ. კაცო, შეიძლება შენ იყო ფუფუნებაში და ქვეყანა 200,000 ქალი, 2 მილიონზე მეტი ქართველია ქვეყნის გარეთ გასული. რატომაა კაცო, რატო უნდა წახვიდე ამ ფანტასტიკური ქვეყნიდან? კი ბატონო, მადლობა დიდი ბატონ გიორგი. და დავასრულოთ თქვენს ბრძანეთ. მადლობა თქვენ ამ თემების წამოწევისთვის. თქვენ ბრძანეთ თუ გაქვთ? არაფერი, მე ყველაფერზე ვილაპარაკეთ მე მგონი. არა, რა, თქვენ თუ გაქვთ ხედვა, რომ აი ამ პრობლემას როგორ უნდა მოგვარდეს? ძალიან მარტივად. მე გეტყვით ერთ რამეს რა. აქ ქვეყანაში თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ქვეყანა იყოს კიდევ უფრო წარმატებული, გაცილებით წარმატებული და მხოლოდ ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლით არ დავეწიოთ ევროპას, შეიძლება დავეწიოთ. აი აიღეთ არაბული ქვეყნები ერთ სულ მოსახლეის შემოსავლით ევროპაზე მაღლა არიან. მაგრამ არანაირი პერსპექტივა არ აქვს. რო აიღოთ ახლა ცალკე აი ნავთობ ქვეყნები დავარქვათ, ნავთობ დოლარის ქვეყნები ერთ სულ მოსახლეზე. გინდა მწყიდველობით უნდა ხო. მე სხვა რამეს ვამბობ. თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ წარმატებული ქვეყანა, არსებობს ძალიან კაი გამოცდილება, რომელიც ბევრმა ქვეყანამ გაიარა ისტორიული, რეფორმატორული, საკანონმდებლო კუთხით, პოლიტიკური, რაც მთავარი. ამიტომ ქვეყანას სჭირდება, აი გამოსავალი რაშია, რომ ამ მოცემულობით, რომელიც დღესაც გვაქვს, ამ პოლარიზაციით, როდესაც ოპოზიცია გადასულია ქუჩაში, ეგრეთ წოდებული. ბუნებრივია, ქვეყანა იქნება ყოველთვის უკან დაქაჩული. აი როგორი გარღვევა არ უნდა გქონდეს. წინ ერთი ნაბიჯი წინ ორი უკანო, მეორე ხელი დაქაჩავს. ქვეყანას პირველ რიგში ჩემი შეფასებით სჭირდება ჯანსაღი პოლიტიკური სისტემა. ჯანსაღი პოლიტიკური სივრცე სჭირდება. სხვანაირად მექანიზმები აუცილებლად. თუ ჯანსაღი პოლიტიკური სივრცე არ იყო, თუ არ იქნა დებატი, თუ არ იქნა ძიება რაღაცის, თუ ეს კონკურენცია პოლიტიკაში, კონკურენცია მარტო ბიზნესში კი არ არის, როგორც ბიზნესშია კონკურენცია, კარგი ისეა კარგი პოლიტიკაში. აი აქედან ეს იქნება პირველი, ესე ვთქვათ, გამრღვევი, პირველი ლოკომოტივი, რომელიც ამ პრობლემებს უფრო სწრაფად მოაგვარებს. ეს საინტერესო თემა, რატო ვერ ჩნდება ჯანსაღი ოპოზიცია? დავაბატებ და მეც აღარ შეგაწუხებთ. რამდენიმე სულ ახალი, მთლად ახალი არ არის, მაგრამ 3-4 წლის გამოსული არის ჩემი ფუნდამენტალური სახელმძღვანელო, რომელსაც ქვია თანამედროვე უმაღლესი მაკროეკონომიკა. ეს არის 700 გვერდზე მეტი A4 ფორმატის დიდი წიგნი, ამერიკაშიც წარებულია. ეხლა ტრაბახით არ ვიტყვი, 80% ამერიკულ უნივერსიტეტებში არ არის ასეთი წიგნი, იმიტომ რომ მე მოვედი სხვა მეცნიერებიდან, ის მეცნიერების მეთოდები ეკონომიკაშია წამოღებული, ამიტომ ჩემთვის იოლი იყო ამის ყველაფრის გაკეთება. ამ წიგნის მთავარი არსი არის ის, სხვათა შორის უმაღლესი თანამედროვე მაკროეკონომიკა ქართულ ეკონომიკურ ფაკულტეტებზე არ ისწავლება. ის რაც მე მაქვს წიგნში არ ისწავლება. ამ წიგნში გაცემულია პასუხი, რატომ არის ერთი ქვეყანა მდიდარი, რატომ არის მეორე ქვეყანა ღარიბი. რატომ ვითარდება ერთი ქვეყანა და არ ვითარდება მეორე ქვეყანა? თქვენ გონიათ ეს ასე იოლი ამოცანაა? 30 წელი დაჭირდათ ამერიკაში დასვეს ეს თემა, 30 წელზე მეტი დაჭირდათ ძალიან დიდ მეცნიერებს, საბოლოოდ ჩამოყალიბებულიყო. მე ეს დღევანდელი უკანასკნელი, აი მეცნიერულ დონეზე რომ იყო გავაკეთე. და რატო შეგიძლიათ გვითხრათ უცებ თუ უნდა წავიკითხოთ ეს წიგნი? არა, მე შემიძლია ამ თემაზე ცალკე ვისაუბრო. მადლობა იმ უნივერსიტეტებს, სადაც მაგისტრანტების პროგრამაშია სავალდებულო სახელმძღვანელოდ შეტანილი, მაგრამ ქართულ სივრცეში არ ისწავლება. ეხლა მითხარით მე, თუ თქვენ არ იცით ქვეყნის განვითარება, რომელიც არის უალტერნატივო. აი ვერ მოიფიქრებ. ყველაფერი წერი აქ და არ აკეთებ იმის მსგავს არაფერს. შეიძლება სხვანაირად რაიმე წარმატება იქნას მიღწეული. ანუ თქვენ ამბობთ, რომ აქ განათლების და კომპეტენციის პროფესიონალიზმი დეფიციტიც არის. აი ახლა რა კი თქვენ ეს თემა ახსენეთ, რა ავითარებს საზოგადოებას? ამ წიგნის და მსოფლიო მეცნიერების ერთ-ერთი მთავარი მიღწევა არის ის, რომ ის საზოგადოება ვითარდება, რომ ერთადერთი ფაქტორი ავითარებს. ეს არის ცოდნა, knowledge რასაც ქვია, და ცოდნის ზრდის ტემპი დროში. კი ბატონო. ყველაფერი სხვა ადამიანი მოკვდავია, თუ ვერ მოასწრო რაიმეს დაწერა, ყველაფერი მიაქვს. კაპიტალი, ანუ დანადგარები, ჩარხები, შენობები და ასე შემდეგ, თამაშობს გარკვეულ როლს, მაგრამ დიდი როლი არ აქვს, მათ სადღაც მაქსიმუმ 30%-ამდე თუა. შრომა, მათ შორის ადამიანური კაპიტალი, აი განვითარებული შრომაც არ არის გადამწყვეტი, გადამწყვეტი არის ცოდნის დაგროვების ტემპი და ცოდნა. ეხლა მითხარით მე, შენ თუ. ცოდნას არ აწარმოებდა. წიგნში მე მაქვს გაყოფილი. ესე იგი, როგორ უნდა დაფინანსდეს ის სექტორი, სადაც ცოდნა იწარმოება და როგორ უნდა დაფინანსდეს ის სექტორი, სადაც ჩვეულებრივი ეკონომიკაა, პური, ყველი, ტანსაცმელი, მანქანა, სახლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას თუ პროფესიულად არ აკეთებ და შენ გინდა რაღაც კომისიებით დაწერო ის აბდა-უბდა დასკვნები და გახვიდე ფონდს, არ გამოვა ეს ყველა. კი ბატონო, გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვემშვიდობებით მაყურებელს, ზუსტად სამშაბათს შევხვდებით TV36-ზე და არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი TV36. მადლობა.